მოგესალმებით. დღეს არის იგი მე-6-ე გადაცემა რადიკალიდან ნინოსი, ხო ნინო დღეს არ აკვყავს, იმიტომ რომ შვებულებაშია. იმედია კარგად ისვენებს. დღეს ჩვენი სტუმარი არის ბატონი ალექსანდრე ელისაშვილი, რომელსაც მიმართავ ხოთ ალეკოთ. გამარჯობა. როგორც შევთანხმდით, პირველ ყოვლისა მადლობა მოსვლისთვის. და ზოგადად ამასთან ვკითხულობდი თქვენ ინტერვიუს, სადაც ამბობდით რომ გირჩის მიმართ გაქვთ გარკვეული სიმპათიები. თქვენი აზრით რატო, აი რითი აიხსნება ეს, რომ გაგაჩნდა ეს სიმპათიები პირდაპირ კითხვის დასაზე გადავიდე. რითი აიხსნება რა არა, რა დამოკიდებულება მაგრამ ამას გეტყვით, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან ბევრი რამე არ გეთანხმებით გირჩს. ზოგი რამ უბრალოდ აღმაშფოთებელიც კი არის ჩემთვის თქვენს პოზიციაში, უბრალოდ რაც მომწონს და რაც იშვიათია ქართულ პოლიტიკაში, რასაც ფიქრობთ, იმას ლაპარაკობთ. და თან მე ვისთანაც გირჩის ხალხთან შეხება მაქვს, ყველა გულწრფელი და წესიერი კაცი ადამიანია და ამას არ ჩემთვის არ დიდი მნიშვნელობა, რომ ჩვენთან რაღაცა ითვლება აბსოლუტურად არასწორად, რომ რაც უფრო თაღლითი ხარ, გადამგდები ხარ და ერთს რო ფიქრობ, მეორეს რო გულისხმობ და მესამეს ლაპარაკობ, ესე კაი პოლიტიკოსი ხარ. ჩემთვის ასეთი პოლიტიკოსი კაი პოლიტიკოსი არ არის. შესაბამისად, გულწრფელობა და წესიერება მომწონს. კი ბატონო, ჩვენს გარკვეული სიმპათიები გვაქვს თქვენს მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც საკითხებში არ გეთანხმებით, ნუ გავიაროთ ეს საკითხები, იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი, თქვენ აპირებთ, რომ იყაროთ კერნჭი მაჟორიტარად საქართველოს რაიონში. ნახოთ, შეიძლება კი, შეიძლება არა. ოკეი, ანუ უფრო დაწურლებს შეგიძლიათ რომ მოგვეწოდოთ. დაწურლებელი მან დაფერი არ არის რა, თუ ჩამოვყალიბდი და გადავწყვიტე რომ ვიყარო, ვიყრი. თუ არა, არ ვიყრი. უბრალოდ თუ სადმე მაჟორიტარობას გადავწყვეტ, აუცილებლად საქართველოსზე, იმიტომ რომ მე ასე მიმაჩნია და ასე უყურებ, რომ თუ სადმე ერთხელ იყავი არჩეული მაჟორიტარად, ისე ვიქ უნდა იყო არჩეული და სხვაგან აღარ უნდა იყარო. მე მართლა პარლამენტში კენჭი არ მიყრია, მაგრამ საკრებულოში ვიყარე და ვიყავი საქართველოს მაჟორიტარი და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენთან ბევრი დეპუტატია, რომელიც ჯერ სამტრედიაში იყო, მე რუსთავში იყო, მე ზოგი მთაწმინდაზე იყო, მე დიდუბეში იყარა კენჭი. ეს რაღაცა მე ეს მოხეტიალობა არ მომწონს, ეს ჩემთვის არის უპასუხისგებლობა, იმიტომ რომ თუ ერთხელ დეპუტატი იყავი და ხალხ მაგირჩია და მეორედ იქ კიდევ აგირჩია, ესე იგი შენ მართლა გაამართლე ის, რატომაც ხალხმა ხმა მოგცა და ესე იგი შენ მართლა ზრუნავდი იმ რაიონზეც, იმ ხალხსაც და რაღაცა საკეთებდი და ხალხი მადლიერე. ეს ამას ნიშნავს და ის სხვაგან რაღაცა ბოშათა ცირკივით მოძრაობა რაიონ-რაიონ და კენჭის ხრამ იმაჩნია უპასუხისგებლობად. ამიტომ თუ თუ გადავწყვეტ რომ ვიყო მაჟორიტარი ვიქნები საქართველოს, ნუ გარდა იმისა რომ იმას რო თავი დავანებოთ რომ მაგერი 14 წელია მართალია სოლაკში და მთაწმინდაზე ვცხოვრობ, მაგრამ დავიბადე, გავიზარდე საქართველოზე, პავლოზე და საქართველოელი ვარ წარმოშობით. ნუ ისე ხაშურელი ვარ, მაგრამ საქართველოზე გავიზარდე, დავიბადე. გასაგებია, მადლობა. აქვე ხსან სხვა საკითხებზე გადავალთ. თქვენ გააკრიტიკეთ შალვა შავგულიძე იმის გამო, რომ კიდე ერთხელ აპირებს რომ თაწმინდაზე იყაროს მაჟორიტარული, როგორც მაჟორიტარული კანდიდატი ისია წარდგენილი. ანუ თქვენი აზრით არ არის გამართლებული შალვას მიერ, ბატონ შალვას მიერ კენჭის ხრა? მან ხო საკმაოდ დიდი პროცენტი აიღო წინ არჩევნებზე. მარა ვერ მოიგო. ვერ მოიგო, კი ბატონო, და ეხარა და მოიგებს. არა, შალვა შავგულიძეს მაგიტო არ ვაკრიტიკებ. პიროვნულად ძალიან დიდ პატივს სცემ, ძალიან კეთილშობილი ადამიანია და კარგი იქნება რომ ბევრი ხალხი იყოს ასეთი პოლიტიკაში, რომ გაჯანსაღდეს ეს მართლა და ჩაუბებული სივრცე. უბრალოდ ვერ მოიგებს, მე პიროვნულ ამბავს არ ვამბობ და არც რაღაცნაირი ბოღმით. აი რა გაფიქრებინეთ? შედეგები, ეს ხო ყველაფერი მათემატიკა არის, არა? ეხლა ამას დაწრულებით არ ვლაპარაკობ, მაგრამ შარშან მაისში თუ ვერ მოიგო, ეხლა ოქტომბერში რატომ მოიგებს? ამიტომ ჩემთვის არის გულდასაწყვეტი ის, რომ ყოველი ასეთი წაგებული მანდატი მიდის ქართული ოცნების სასარგებლოდ და კიდევ უფრო გააძლიერებს ქართულ ოცნებას. ამდენად სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა თითო მანდატისთვის, თითო ადგილისთვის საჭირო, რომ ქართული ოცნება დამარცხდეს არჩევნებში, ამიტომ თითოეული კანდიდატი უნდა იყოს, არ ვიცი მე რა, ძალიან მებრძოლი და ძალიან ის ლამის გარანტირებულად რომ მოიგებს ისეთი და კიდე ერთხო ამბობ, მათემატიკაა პირდაპირ, დავთვალოთ, ავწონოთ, დავწონოთ, გადავთვალოთ, გადმოთვალოთ, რომ შარშან მაისში რომ შალვა შავგულიძემ 37% აიღო, მერე მან ვეღარ გაზარდა მეორე ტურში თავის შედეგები და წააგო და ნუ
არ ვიცი ხა ვინმეს თუ აქ ოლიმპიური პრინციპით ანუ უბრალოდ მონაწილეობისთვის მიზანი კი ბატონო, მაგრამ ასე ჩვენ ყველანი დავეხმარებით ქართულ ოცნებას გამარჯვებაში და მე არ მინდა რომ დავეხმარო ქართულ ოცნებას გამარჯვებაში. თუ სადმე დავდგები, მე ვიბრძოლებ მოგებისთვის პირადად მე. კარგი, ეს საკითხი პრინციპში გასაგებია. ახლა რა მაინტერესებს კიდე, ანუ ეს საუბრები მიდის რო შეიძლება ლელოსთან რაღაც ბევრი საერთო გაგდო, შეიძლება საერთო ბლოკი შექმნათ. ანუ რამე გადაწყდა მაგ მხრივ რომ თუ არის რამე უკვე გადაწყვეტილება მიღებული თუ არა არანაირი გადაწყვეტილება მიღებული არ არის ბლოკი იქნება თუ არ იქნება ბლოკი თუ რა იქნება არ ვიცი ერთი ზუსტათვის რომ ლელოში შესვლას არ ვაპირებ და ლელოში გაერთიანებას იმიტომ რომ მე და ჩემ მეგობრებს იმ ხალხს იმ ბირთს რომელიც ვარ სამოქალაქო მოძრაობაში ჩვენ ორგანიზაციას ასე ქვია ჩვენ ვაფუძნებთ პარტიას ახლა მეტი ზუსტად რეგისტრაციის პროცესი გუშინ რაღაცა დახარვეზებულზე კიდე რაღაცა საბუთები შევიტანე საჯაროებში და ჩვენ პარტიას ვაკეთებთ. ლელოსთან რა გამოვა თუ არა საერთოდ რამე არ ვიცი, წინასწარ უბრალოდ ქონდა რამდენიმე შეხვედრა, რა და სამალი ეხა ჩაულებრივი ამბავია. და რაღაცებზე ვილაპარაკეთ, აზრები გავცვალეთ. იქიდან რა გამოვა არ ვიცი, რა გამოდნება მაგამიდან. გასაგები, ანუ მოლაპარაკების პროცესში შეჯერჯერობით გამბავი რამდენიც მეხუტები, ხო? ასთა გაცვლა გამოსვლის ასე დავარქმევდი. კარგი, მაგრამ ამ რამდენიმე დღის წინ თქვენ შექმნით ახალი პლატფორმა, რომელსაც მე მგონი პოლიტიკური არ უნდა უწოდოთ, იმიტომ რომ ფინანსთან გითხათ ერთხელ ახალი პოლიტიკური პლატფორმა და თქვენ შეუწოდეთ არა პოლიტიკური არა, ხო? ხო. უბრალოდ ახალი პლატფორმა ანადოლიძესთან და ლევან კობერიძესთან ერთად. ანუ ამ ადამიანებთან იპოვნეთ საერთო თქვა პოლიტიკური ერთი სამხედველობა თუ რატო გადაწყვეტეთ რომ კი ნახე ესეც აკაც ხაზგასმით თქვი რომ ეს არის პოლიტიკური, ეს არის სამსჯელო და სადისკუსიო სივრცე. ასე დავარქმევდი უფრო, თუმცა ჩვენ გავაფორმეთ მემორანდუმი და მემორანდუმში იყო ის პრინციპები, რომელიც გვაერთიანებს და ის პრინციპები, რომელიც უნდა აერთიანებ, რომელიცაც უნდა ეთანხმებოდნენ და იზიარებდნენ ის ადამიანები, ვინც შემდგომში შეიძლება ამ პლატფორმას შემოუერთდნენ. და ეს პლატფორმა მე რა გადაიზრდება, არ ვიცი, შეიძლება გადაიზარდოს რაღაცა პოლიტიკური ორგანიზმა, შეიძლება არ გადაიზარდოს და რაღაც ჩვენ პოზიციებს და გზებს დავრჩეთ. თუმცა ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვართ ის ადამიანები ეს ოთხი, რომელსაც რაღაცა საერთო ხედვები და საერთო ღირებულებები გვაქვს ძირითად საკითხებთან დაკავშირებით. ყველაფერზე ხა არავის აზრი არ ემთხვევა ფაქტი. Ну, ახლა ხო იქ თავისთავად გირჩიც მე ვიღაცები არ მეთანხმებიან, ისე როგორც მე არ ვეთანხმების ხო გირჩელებს ვერ ამის. ეგ რადიკალი თქვენ ახართ, ხო? რადიკალი მე ვარ. ანუ ხო აი ხო წარმომიდგენია რა აზრები. ხო, ანუ გირჩი რო არის და კიდე იმაზე რა. ხო, ანუ გირჩის გირჩი. გირჩი გირჩი. ხო და აი ახლა აქედან ნელ-ნელა გადავიდეთ უცოდ მაგ საკითხებზე. სადაც გინდათ გადავიდეთ. ანუ მე უფრო მაინტერესებს და თქვენი პოლიტეკონომიკური ხედვები. აი, იმიტომ რომ აქამდე აკითხების დასვი ამას ალბათ სხვა ტელევიზიებიც გისმევენ და ნუ უბრალოდ ეს მოვალეობის მოხდის მიმართ დასვი ეს კითხვები საინტერესო იყო მაინც, მაგრამ ეხლა გადავიდეთ უფრო სიღრმისეულად. ერთხელ ჟურნალისტმა კითხათ, ნუ ამას წინათ მე მგონი, რომ მემარცხენე ხართ თუ მემარჯვენე ხართ თუ რაღაც მაგდა ყوارიაც თქვენ უკვასხოთ, რომ მე არ მიყვარს ეს იდეოლოგიური დაყოფაო, რაცო კარგიაო ქვეყნისთვისო, იმის ხარ დამჭერი ვარ. კი. ახლა პრობლემა ماشي რა არის? რაღაცები არის, რასაც გირჩი უყურებთ, სხვა თქვენ ახსენეთ კიდეც რაღაც ბევრი აღმაშფოთებელი თქვენი პოზიციები. ხო და მინდა რომ კარგად გავიაროთ ეს საკითხები და რატო გეტყვით ახლა, იმიტომ რომ გირჩმა თუ თქვათ არ დააყენა საბურთალოზე თავისი მაჟორიტარობის კანდიდატი. მაშინ მოუწევს თქვათ გირჩ სამომრჩევ, მოუწევს ხა ვალდებული კი არ არის, მაგრამ შეიძლება შეიძლება არ წავიდეს არჩევნებზე, მაგრამ თუ წავიდა მოუწევს არჩევნების გაკეთება არსებულ კანდიდატებს შორის, რომელთაგან ერთ-ერთი შეიძლება იყოს თქვენც. და იქიდან გამოდინარე, აქედან გამოდინარე, უბრალოდ გვაინტერესებს თქვენი იდეოლოგიური მსოფლმხედველობა. მივხვდით იმის რომ შეიძლება არ ნაცვლავდეთ არც მემარცხენეთ არც მემარჯვენეთ ამ იდეოლოგიას და ასე შემდეგ. ჩვენ ზოგადად ლიბერტარიანელებს უწოდებთ ჩვენ თავს, ანუ ეს არც მემარცხენეობა არც მემარჯვენეობა, მაგრამ ცოტა ფრთული და ისეთ ხანგრძლივი ახსნა ჭირდება მაგას. მოკლედ მე რა მაინტერესებს, ანუ პოლიტიკურად სადავა. ხო, ანუ სადახართ, აი მაინც რო აი თქვა შევეხოთ ამ საკითხს და ყველა შემდეგი კითხვა დაახლოებით მაგ თემაზე იქნება, მაგრამ სხვადასხვა ასპექტების, სხვადასხვა სფეროს მიმართებით. ხო, მე ვსწავლობდი ისტორიის ფაკულტეტზე და როცა ჩავაბარე, მაშინ ეხლა არის პოლიტიკური მეცნიერებების ცალკე მიმართულება, მაგრამ მაშინ ესე არისო
აბსოლუტურად არასწორად იყო ისტორიის ფაკულტეტზე პოლიტოლოგიის სპეციალობა და მე პოლიტოლოგიაზე ვსწავლობდი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ვსწავლობდი პოლიტიკურ იდეოლოგიებს. ჩემი შეხედულება არის ესეთი, რომ ამიტომ ძალიან მარტივად თქვით, რომ უფრო ვარ ცენტრისტები, უფრო ბევრ საკითხში მემარჯვენე ცენტრისტები ვარ. მე პირადად მიმაჩნია, თქვენ არ გეწყინოთ, რომ ეს იდეოლოგიური, კაცრად იდეოლოგიური ჩარჩოები და ხედვები არის მოძველებული და მე ვფიქრობ, რომ არის სადღაც 19 საუკუნის გადმონაშთი. 21 საუკუნემ ისე შეცვალა ტექნოლოგიებმა, ისე შეცვალა ყველაფერი, რომ ძალიან ზღვარი იშლება და წაშლილია იდეოლოგიებს შორის და აი რაც გაიბლარა, ასე ვთქვათ რა, აი ზუსტად შეიძლება მემარცხენე მემარჯვენეობაში გადადიოდეს, მემარჯვენე მემარცხენეობაში, ამდენად არც მე ვიკლავდი და თავს იმით, რომ აი ზუსტად ვიცოდეთ ყველა საკითხზე როგორი იდეოლოგიური ხედვა გაქვს. ასე არ უყურებთ და არ ჩვენ სამოქალაქო მოძრაობაში და შემდეგ რო პარტიას დავარეგისტრირებთ, იქ ასე ძილად არ წვალობთ, იმიტომ რომ ზოგი ცოტა მარცხენა გადახრილია, ზოგი ცოტა მარჯვნივ. მე პირადად ახ გეტყვით, რომ ზოგ შემთხვევაში მემარცხენე ვარ, ზოგ შემთხვევაში მემარჯვენე ვარ. მაგალითად ის, რომ ბევრი სიმწვანე უნდა იყოს და სუფთა ჰაერი ქალაქში, ეს თუ მემარცხენეობა, მაშინ მემარცხენე ვარ. მაგრამ ის, რომ უხერხულია, როდესაც საქართველოს ახნავს ათესი მიწის 45% ისევ სახელმწიფოს ხელშია და ხალხს არ აქვს ეს მიწა. ეს არის აბსურდი, ისევე როგორც წიაღისეული და მთელი ქონება ხალხს უნდა იყოს გადასული და მიმაჩნია, რომ ისევე როგორც მიმაჩნია, რომ სახელმწიფო საწარმოები არის დიდი ბოროტება და კორუფციის წყარო. ყველაფერი თავდაცვისა და უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანი არეალების და კომპანიების გარდა, მაგრამ ისინი შეიძლება კერძო კომპანიები იყოს, უნდა გადაეცეს კერძო საკუთრებაში, იმიტომ რომ მე არ მწამს სახელმწიფოს კარგი მართვის. ნუ არის ცნობილი, სახელმწიფო ცუდი მენეჯერია, ცუდი კი არა, ბოროტი მენეჯერია და კორუფციის წყარო. ყველაფერს უყურებთ, უბრალოდ მან ერთადერთი შემაკავებელი და ზღვარი არის, მაგალითად მიწების თუ გადავცემ და უნდა გადავცეთ აუცილებლად და ხალხს მივყიდოთ ეს მიწები ან დაურიგოთ, ერთადერთი ვთქვათ სასაზღვრო ტერიტორიები არ უნდა გადავცეთ და ასე შემდეგ. იქ არის აი ერთადერთი სადაც ფრთხილები უნდა ვიყოთ, ეს არის თავდაცვა და უსაფრთხოება ქვეყნის და აქედან გამომდინარე ინტერესები. დანარჩენი მაღაზია ალბათ ზურაბ ჯეფაიძე შეგეკამათ, იმიტომ რომ ერთხელ ახნა დებატარი მაღაზიაზე და ნათქვამი აქვს, რომ პირიქით ზუსტად სასაზღვრო ტერიტორიები უნდა დავაპრივატოთ, იმიტომ რომ თუ ვიღაცა გადმოვა, გადმოდისო კერძო საკუთრებაზე გადმოდისო და უფრო მონდომებული იქნება ხალხი და თავი დაიცვას. ხო, ნუ გააჩნია მე იმის შემსყიდველი ვინ იქნება, ხა რუსეთს მოქალაქებმა თუ იყიდეს ეს ტერიტორიები, მე შავდღეში ვიქნებით. ხო, მაგას შეგვიძლია ვიკამათოთ. მე კერძო საკუთრების მწამს და მიმაჩნია, ზუია და გამსახურდი ამბობ და ჯერ კიდევ, რომ კერძო საკუთრება არის პასუხისგებლობა. და თუ საკუთრება არ გაქვს, შესაბამისად უპასუხისგებლო ხარ. და საკუთრება რო გაქვს, უკვე სხვანაირად ხარ, რა სხვანაირი დამოკიდებულება გაქვს და ამაში ეს თუ მემარჯვენეობა აქვს, მემარჯვენე ვარ, იმდენად მემარჯვენე ვარ, რომ მაგალითად ჩემთან დევს კიდევაც ჩემ Facebook გვერდზე ერთი კლიპი, რომელიც მე თვითონ ძალიან მიყვარს, ვიდეო რგოლი, ჩემი გატაცება არის ციხესიმაგრეები რა, როცა დრო მაქვს, ეხა დიდი ხანია ვეღარ მოახერხე და ვერ წავედი, მაგრამ როცა დრო მაქვს მივდივარ, მარტო მივდივარ ხშირად და ვეძებ ციხესიმაგრეებს იქ, რაც ვახუშტი ბატონიშვილის საქართველოს გეოგრაფიული აღწერის მიხედვით, ძველი სამხედრო რუკების მიხედვით, ისე ციხესიმაგრეებს, რომლებიც რომელთა შესახებაც ცნობა არ გვაქვს და რამდენიმე ასეც მივაკვლიე კიდეც და ვიპოვე. და მე მიმაჩნია, რომ კერძო საკუთრებაში უნდა გადაეცეთ ადამიანებს ციხესიმაგრეებს. მოუაროს იმ. აბარა პატრონი გამოუჩდება და ძალიან კარგი რამ მოხდება, ათასობით ადამიანი დაასაქმდება, რესტავრატორი, არქიტექტორი, მუშა, მერე კონკრეტულ ადგილებში, აი კონკრეტული ისინი შემიძლია ციციშვილების უშველებელი ციხესიმაგრეა ნიჩმის, იქ რო საქორწილო სარიტუალო ცენტრი იყოს, იქ მაგ უშველებელი გალავანია, შიგნით კიდე ისა დონჟონს რო ეძახიან შუაშეს კოშკი, ძალიან მაგარი რაღაცა არის რა, იქ ძალიან დიდი ქორწილების ჩატარება შეიძლება, ღამეს დარჩენა შეიძლება, ვაშლოვანი არის თბილისთან ახლოს, საოცარი კოშკი დგას. აი ეს მიგდებული და გავერანებული არის და რატო არ უნდა იყოს იქ მაგალითად რესტორანი და იქ რო ხალხი, იქ რო რესტორანი იყოს, ხო ადგილობრივები დასაქმდებოდნენ ეს ერთი რესტავრაციაშიც, მე მომსახურებაშიც და თუ ეხა ყველი და რძე და ხორცი იქნება საყიდელი, ხო იმ სოფლიდან უნდა იყიდო, ანუ ფული გაჩდებოდა იქ. ამ თვალსაზრისით ვარ მემარჯვენე, ამდენად ვიღაცას რო არ ეგონოს, რო აი არავა, არეულ დარეული, ჩემთვის არის მაშინ ჟურნალისტმა რომ მკითხა ის გახსოვთ. ჩემთვის არის თავი იდეოლოგია, ქვეყნის წინსვლა და წარმატება. და ჩემთვის თავი იდეოლოგია და მიზანი არის რომ ეს ქვეყანა გახდეს დიდარი. რო ეს ჯოჯოხეთური სიღარიბე გავიაროთ რა. ეხა სხვის სიღარიბეზე კი არ ყვები. მე ეს გავიზარდე 9 ჯერ დაკერებული ფეხსაცმელები მეცო. არ მიტყლება მე და არ მერიდება ამის თქმა. და გამონაცვალი ტანსაცმელი მეცო და ჩემი ნათესავი ერთი ლაშიკო სანდრედიელი იმიშავლებს
რომ იგზავნიდნენ ბედნიერი ვიყავი ხოლმე. ისეთ გაჭირობა და რაღაცა ტყუილი სუპი და რაზეც ყველანი ვარ გაზდილი და უშუქობად. არ მინდა რაც ჩემო ბავშვებმა ით განიცადონ ის რაც კი ძალიან ბევრჯერ ყოფილა რომ შეერს დამიძინის. და ატრობდი და უცნებობდი იმაზე რა ქვია საჭმელს და არ მინდა რომ და ასეთი რამდენია ჩვენთან ხო კაი ჩემი შვილები არ შემშილობენ ახლა და მშიერები ღამე არ ძინებენ მარ სხვების ხო ასე იძინებენ არ და ჩემი მთავარი მიზანი არის რომ გამდიდრდეს ეს ქვეყანა და ეს ქვეყანა იყოს წარმატებული ქვეყანა და აი იმ წარმატებამდე და სიმდიდრეზე როგორ მივიდეთ მაგან ცოტა მარცხნიდან ცოტა მარჯვნიდან რავი ზადნით წავალთ თუ გვერდულად ამაზე ფიქრი დიდათ არ წვალობ უბრალოდ მინდა რომ კონკრეტულ დარგებში კონკრეტულ მიმართულებებში იყოს არათუ წინსვლა ანუ გარღვევა და ამ შესაძლებლობებზე ვფიქრობ გვაქვს შესაძლებლობა არ გვაქვს შესაძლებლობა და ასე შემდეგ მე შემიძლია კონკრეტული მაგალითები ვიფიქრო რა კონკრეტულად მინდა რომ ვიყოს ანუ სანამ კონკრეტულ სხვა საკითხებზე გადავალ ა ორი რაღაცა ახსნეთ თქვენ. ერთი რო ვთქვა გამწვანება, რომელიც მემარცხენე, ნუ რამდენად მემარცხენე იდეა, რა ვიცი, იმიტომ რომ ხო შეიძლება ესეთი ვარიანტი წარმოვიდგინოთ, რომ ზუსტად ეგ ტერიტორიებს დააპრივატეთ და კერძო მესაკუთრეები თვითონ უფრო არ გამწვანე, ვიდრე ვთქვა თავრობის ხელში, რომელიც ბიზნეს ჯიბეში ის, რომელიც სადაც ფეხებზე კიდიებოდის შენ სიტყვაზე, იქ სიმწვანე იქნება თუ ბიზნეს რაღაცები წამოიჭიმება. ანუ იქნება პირიქით კერძო მესაკუთრე რო იქნება უფრო მიხედავს და გამწვანებს და გაალამაზებს თავის კერძო საკუთრებას. არა, ურბანული სივრცე და ქალაქები არის ცოტა აი რა განსხვავება სხვა. იმიტომ რომ კერძოს თუ მიუშვებ მხოლოდ და აი მანდ იყოფა ჩემი და გირჩის აზრები რომ თქვენ აბსოლუტურად დერეგულაციის მომხრე ხართ, აბსოლუტურად და მე ზომიერი და გონიერი რეგულაციის მომხრე ვარ. აი მაგალითად ახლა თქვენ რომ იგიშოთ ალბათ ჩუქნიშებს გააუქმებთ საქმე თბილისში, ხო და დაიწყება ქაოსი. ხო რეგულაცია არა, ხო არეგულირებს არა. კერძო ქუჩები იქნება და ჩუქნიშებს დააყენებენ კერძო მფლობელები. ხო, აი მაგაში არ გეთანხმებით, მაგაში ვერ მოყვებით ხოლმე. იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ რაღაცა რეგულაცია რეგულაციისთვის კი არ უნდა იყოს. არამედ რეგულაცია უნდა იყოს იმისთვის, აი მაგალითად ძალიან უაზრო რეგულაცია არის თბილისში, ხო? არა, რეგულაციები რომელიც ვერასოდეს ვერ ამუშავდება და მიზანს არ ემსახურება. აი ხა ძალიან მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, რომელზე ლაპარაკიც არავის არ უყურს, საკრებულოში ვთვლობდი ამაზე გველაპარაკა, მაგრამ ო რა დროს ეს არის, არა და მაგაზე სალაპარაკოთ არის ინამდვილეში საკრებულო. მაგრამ ყველას რო გვაწუხებს. ძაღლების განავალი ქუჩაში, რომელშიც ფეხს ვაბიჯებთ ხოლმე, ხო? ბოდიშს არ ვიხდი, იმიტომ რომ ეს ისეთი პრობლემა რომ ზონა ვილაპარაკო სინამდვილეში. რა არის მან პრობლემა? ხო არის ეს ზაღლის მოსაქმებელი ქუჩაში, ხო? ერთი რო უკულტურო პატრონები, რომლებიც არიღებენ ხოლმე ამ იმას, რა ქვია? თუმცა უპატრონო ზაღლებიც. და უპატრონო ზაღლებიც. ეხა შეხედეთ როგორი ამბავია. სიმართლე გითხრა, ყველაზე ზდილობიან ზაღლები, ეს მაწანწალა ზაღლები არიან, აი ქუჩის ზაღლები უბრალოდ არ მინდა რაღაც არაკორექტული ტერმინი თქვა. აი ზაღლები არიან, მე არ მინახავს ესე პირდაპირ თავხედურად რომ ისაქმედეს და ძალიან ბევრჯერ წავსრები ვარ, რომ ასაქმებინებს და არიღებს პატრონი. და ქალაქს აქ აი მაგალითად ჩვენი მიზანია რომ ტროტუარებზე და ქუჩაში მოსაქმებელი არ იყოს, ხო? ან მინიმუმზე იყოს დაყვანილი, იმიტომ რომ მაწანწალად კი არა და აი ქუჩის ზაღს ვერ გააკონტროლებ, ხო? ანუ მიზანი ხო ესაა, რომ არ მინდა ვაბიჯებდე იმაში, რა ქვია და უხერხულობას შემთავსაც უკ და რა ვიცი მოკლედ რა არასასი ამონოა ხო მიზანია რომ არ უნდა იყოს მაგრამ როგორ უნდა მივიდეთ იქამდე ქალაქს ჩვენსას აქ ესეთი რეგულაცია რომ თუ არ შედები 100 ლარია ჯარიმა რომ თუ დაგინახავენ და არის ცხოველთა მონიტორინგის სამსახური რომელსაც ყავს საპატრულო თუ ოპერატიული ეკიპაჟები და მოკლედ როგორი უაზრობაა წარმოიდგინეთ ანუ აი ესენი რომ მორიგეობენ 3 მანქანა თუ 6 მანქანა თუ თბილისში თან თელ თბილისში წარმოიდგინეთ თუ ფაქტზე არ დაგიჭირეს რო შენ ზაღს ასაქმებინებ, ჯარიმას ვერ გამოგიწევ, ხო? ანუ ჩანაწერი მნიშვნელობა არ აქვს. აი, უაზრო ჩანაწერია, რომ დააჯარიმებს ცხოველთა მონიტორინგის სამსახურის ოპერატიული ჯგუფი თუ დაინახავს, რომ მეპატრონი ასაქმებინებ ზაღს, დააჯარიმებს. ანუ თუ ვერ წაასწარი, ფაქტზე ამ 6-მა ეკიპა, ანუ რა უაზროა, ხო? ეს იმისთვის არის, რომ მიზანს ხო არ ემსახურება, მიზნის გადაჭრა ხო არ ემსახურება. უნდა იყოს სხვა გზა და ეფექტური გზა. ასეთი გზა არის. აი რა არის თქვენი სხვა გზა. ასეთი რა არის რა მე ნარმანიას დროს შეიძლება კიდე მერიას ვეუბნებოდი და ყური არ შეიბერტყეს, იმიტომ რომ ის ხო ერთი დიდი უსაქმურთა თავყრილობა არის და დღესაც ესეთია. ევროპაში მე თვითონ დავინტერესდი ერთხელ ბიოლის ფონდს ყავდით წაყვანილები კოპენჰაგენში და როგორ არის მეთქი თქვენთან გარდა იმისა რომ კულტურაა რა მაგრამ კულტურაც ჯარიმებიდან მივიდა იქ ხო როგორც ჩვენ ღვედისკეთება მანქანაში ვისწავლეთ ჯარიმის შემდეგ ეს მე ჩვევად გეკცევა და მე უფრო აი გერმანელები რა თავიდანვე ეგეთებათ ხო არ დაიბადეს არა ჯარიმები და აკრძალვებით მევიდნენ სადღაც მე კულტურად იქცა და ტვინში კოდა ჩაიდო ამას შეიძლება ვიკამათოთ კი ბატონო მაგრამ ვიკამათოთ მაგრამ იქ როგორ არის რომ ნებისმიერი ზაღლის და ეს უთხარი კიდეც აქ და არ გააკეთეს ხური არ იბერტყეს აფერი ფილოსოფია რა საკრებულოში ვეუნებოდი კიდეც და გარკვეულ წილად და მნიშვნელოვან წილად მოაწესრიგებს ამას. აი შეხედეთ ზაღლი ხო მე მყავს ახლა კოკერ სპანიელი 6-ის თვის.
ვეტერინართან ხო დამყავს არა და უნდა აიღონ ამ სინჯი რა მოკლედ ამ იმისგან რა ქვია მოსაქმებულისგან განავლისგან სინჯი აიღონ და მონაცემი რაღაც კოდით შეიყვანონ საერთო კომპიუტერში მერიაში და პატრულის ეკიპაჟი თუ დადის და ქუჩაში მოსაქმებულია მას სპეციალურად აი კოპენჰაგენში ესე აი ამ დანადგარს ადებენ და ის პირდაპირ აი როგორც პატრული შეიყვან შენი მანქანის ნომერს და ამოგიგდებს მართვის მოწმობა გაქვს თუ არა გაქვს და ვინ ახარ და რა გაგები ცხოვრო? აი ესეთივია ხო, აი ხო არ უნდა ამას გაკეთება, მაგრამ აი ეს არ გააკეთეს, გაკეთეს ეს. ხო, ანუ პატრა მარტივი საკითხებია თითქოს, მაგრამ ჯამში იქნება რეგულაციები, რატომ მოვაყოლე ეს ამბავი, რომ მე ვარ გონიერი და რეალურად რაღაცის მომაწესრიგებელი რეგულაციების მომხრე და არა უაზრო რეგულაციები. მოდი ესე დავსვათ კითხვა. ხო და მოკლედ თუ ამოაგდებს მერე შენ საფჩი მოგდის? აი, აი გემრიელი ჯარიმა, 1500 ლარი რომ მერე შენ ძაღს დიო ცელოპრინტ და იმითებ კი ხელთან. ანუ მოდის შევხედოთ, აი იგივე ქუჩები რო ყოფილიყო კერძო. ანუ ცოტა გიჟროთ შეიძლება გეჩვენებათ, მაგრამ წამოიდეთ რომ ქუჩები არის კერძო. ანუ როდის უფრო მოული და პატრონი იმ ქუჩებს. ანუ ძაღლებს შეუშვებ და აი იქნება დაიყენებინა უფრო ეგეთი. იცი რა, მე უფრო უკეთესი რაღაც გამოეგონებინათ კიდე. მე იმის მომხრე არა ვარო, ღარიბები რა, უნდა გაქნენ ყველაფრიდან, მარტო მდიდრები უნდა იყვნენ ის ადამიანები, რომელსაც რაღაცა უნდა კონდეთ. აი შესაძლებლობების გათანაბრება, მე არ ვამბობ რომ ეხა გადასახადები და ტყავი გააძრე პირიქით, ჩემი ოცნება ის კი არის რომ მდიდარი ადამიანი რა შეიძლება მეტად დავხარკოთ. მე მინდა რომ ბევრი მდიდარი ადამიანი იყოს. ცოტა და ბევრი გადასახადით დახარკული კი არ მინდა, არამედ ძალიან ბევრი მდიდარი. სუ მინდა რომ მთელი საქართველო მინდა რომ იყოს მდიდარი, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოდის სეგრეგაცია, რომ საჯარო სივრცე, იმის საჯარო სივრცეა, რომ ახლა სკვარი, პარკი ყველა კერძო თუ იყოს და ჩაკეტეს, ხო? აა მე ეს არ მომეწონა, მაგალითად არ მომწონდა საპატრიარქოს ხონდა ერეკლე მეორეს მოედანზე ჩაკეტილი სკვერი. და ეს მე ძალიან არ მომწონდა, იმიტომ რომ საჯარო სივრცეა და რატომ იკეტავენ, თქვათ მე ბავშვას ერნებდი ხოლმე თავის დროზე. რატომ იკეტავენ? აი ეს ანუ რაღაც საჯარო სიკეთებს ძლომა არ მინდა ჩაიკეტოთ იმ ადამიანებს რომლებიც უბრალოდ ღარიბები არიან რა და ჯერ ვერ მოახერხეს ისე დაეორგანიზებინათ თავის ცხოვრება ბევრი რაღაცის გამო რომ გამდიდრდნენ ხო? იმიტომ რომ საქართველოში სიღარიბეს მარტო ჩვენი უნარების ვერ განხორციელება ხო არ განაპირობებს არა ძალიან დიდი პრობლემები არის რატომაც ჩვენ ვართ ღარიბები. რა მოდი ეს შევხედოთ ამ საკითხს. იქნებ ზუსტად იმიტომ არიან ეს ადამიანები ღარიბები რომ სახელმწიფო რაღაც გადასახადებს იღებს დიდი რაოდენობით ზუსტად აი ამ პარკების შენახვაზე, ქუჩების შენახვაზე და ასე შემდეგ და იქნებ ეს არის დანახარჯი ერთ-ერთი რომელიც ამ ადამიანებს აღარიბებს და კერძო რო ყოფილიყო ეს რაღაც ანუ მე ვიცი რა თქვენ ურბანისტიკა გაინტერესებდა იმიტომ ეხები ამ თემას ეს არა კი ბატონო შევხედოთ რა ძალიან ცოტა პარკი გვაქვს ინამდვილეში და მისი შენახვის ხარჯიც არის ძალიან ცოტა და ამ პარკებისგან სიკეთე კიდე ძალიან ბევრი მოდის და მე მინდა რომ ძალიან ბევრი საჯარო სივრცე იყოს ძალიან ბევრი პარკი იყოს და მაგალითად მე არ მენანება ამ პარკებისთვის და ამ სივრცეებისთვის შენახვის ფულის გამოყოფა იმიტომ რომ ეს კიდევ აი თქვენ თუ გინდათ გირჩულ იმაში წამოგყვებით რა. დიდარი ქვეყანა ვერ იქნება, რომლის მოსახლეობა ჯამრთელი არ არის, ხო? იმიტომ რომ დაავადებული ერი და არა ჯამრთელი ერი უფრო მეტად დაიბდება, იმიტომ რომ მეტი წამალი და მეტი მკურნალობა. უფრო მეჩელება ითქოს, რომ სიმდიდე განაპირობებს ჯამრთელობას. ვერ გეტყვით, ვერ გეტყვით, იმიტომ ძალიან ბევრი მდიდარია, რომელიც ძალიან ძიმედ არის დაავადებული. ახლა მე ბლაპლაკობ ზოგად ტენესი ამას უფრო ჯამრთელი. ანუ მდიდარი ხარ, მაგრამ შეიძლება მიხედო ჯამრთელობა. ბევრი სიმწვანე, ჯანსაღი გარემო, სუფთა ჰაერი, რა თბილისში სანატრელია, რომ იყოს, უფრო ჯამრთელები ვიქნებოდით შესაბამისად. და უფრო რაღაცა დოვლათი შექმნაც უფრო ჯამრთელისთვის ხო უფრო მე არავის არ ვაკნიებ, მაგრამ ჯამრთელისთვის უფრო იოლია წარმატების მიღწევა, ვიდრე დაავადებული ადამიანისთვის ხო? ამიტომ მინდა რომ ჯამრთელი იყოს ერი და ამისთვის არის საჭირო რომ იყოს სუფთა ჰაერი და არ იყოს ამდენ ონკოლოგიური დაავადება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. ხო, კარგი, მაგაზე ჩვენ ვერ შევთანხმდები. მაგრამ ტკიცედ ვარ ჩემად. ხო, უბრალოდ მე ვთვლი რომ თავრობა არის ყველაზე უფრო ცუდი მეპატრონეც და მენეჯერიც და იმიტომ რომ არის ძალადობრივი მონოპოლია, ძალადობრივი მონოპოლიის ფეხებზე კიდია სხვის ფულს ხარჯავს სხვაზე. და როცა არის კერძო მფლობელობაში და მეთუმეტეს კერძო მფლობელობი თუ კი არის ან კონკურენციაში ერთმანეთთან, კონკურენცია ქმნის მაგალ ხარის და ან დაბალ ფასს. და მაგიტომაც ყოველთვის უჭერ ყველაფრის პრივატიზაციას და დერეგულაციას მხარს, მაგრამ ნუ ამაში როგორ შეიძლება ვერ თანხდებით. მაგრამ აი რა კონკრეტულად კიდე რა სფეროში ვერ თანხდებით, ეს მინდა ცოტა გავიაროთ. აი მაგალითად რისი კითხვა მინდა და გადასახადები თქვენი აზრით საკმარისად დონეზეა გასაზრდელი პირიქით თუ პირ შესაძლებელია? ჩემი აზრით დასაწევი არის და მაგხრივ
მემარჯვენე მეხედვა გვაქვს ეკონომიკაში ზოგადად ძალიან მემარჯვენე ხედვები გვაქვს აგ მეტი რაღა გითხრათ ჩემი საყვარელი ციხესიმაგრეები მიმაჩნია რომ სახელმწიფო ხელში არ უნდა იყოს და ისე უპატრონოდ მიგდებული არ უნდა იყოს როგორც რამდენიმე ციხეა სადაც მუზეუმია და სადაც რომელიც რაღაცას გავს თელავის ბატონის ციხე გონიოს ციხე ნოქალაქევის ენაკში დანარჩენი არის გაოხრებული და გავერანებული და კერძო ფლობელი და პატრონი რო ყავდეს ისქნება და მოვლილი ხო ტყეები დინარეები, ტყეები და ასე შემდეგ. ტყეებთან დაკავშირებით შეიძლება ამ მიმართულებით წასვლა, მიფიქრი ამაზე, უბრალოდ იმიტომ რომ საფრანგეთში, ევროპაში სულ კერძო საკუთრებაში რამდენიც ის ოღონდ იქ ლიმიტია რომ 20 ჰექტარზე მეტი არ უნდა იყოს, აგერ ერთი ჯგუფი კაცია ზურა მაღრაძე ძალიან დიდი ძალიან კვალიფიციური ადამიანი სოფლის მეურნეობის საკითხებში და ის მეუბნეოდა რომ 20 ჰექტარი არის საფრანგეთში ამაზე მეტის ერთ მოქალაქეზე მფლობელობაში ქონა არ შეიძლება ჩემი აზრით უნდა შეიქმნას მოდელი ჯერ უნდა შევქნათ რომ ვერ რო არ ვეცეთ ეხა და ამ უცოდინარობით რო არ გავჩეხოთ და გავაპარტახოთ მეც მიმაჩნიათ რომ ადრე თუ გვიან ტყეები უნდა გადავიდეს კერძო საკუთრებაში მაგრამ უნდა ჯერ რაღაცა ის საპილოტო პროექტები გავაკეთოთ რომ ადამიანებმა ტყის გაჩეხვის გარდა და მორებად და შეშად დაჭრის და სამასალით დაჭრის გარდა სხვა მოგება ნახონ ტყეებში. მაგალითად მე აი ზურას ვეკითხებოდი, ძალიან მაინტერესებს ეს საკითხი და სხვა შეხორის სატყეო დეპარტამენტის ხალხთანაც ochonda ამასთან დაკავშირებით საუბარი, რომ რა მოგება შეიძლება ნახო ტყე როცა გაქვს, რა ხეირი შეიძლება გქონდეს. აი ვთქვათ მე რომ გქონდეს 20 ჰექტარი და ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი 20 ჰექტარი ტყე რომ გქონდეს. რა მოგება შეიძლება ნახო და ზურამით რა ერთ-ერთი არის მულჩი. ანუ ის ფენა გამოგაქვს, რა ქვია, ზედა, ანუ ნეშოპალის ფენა, რომლისგანაც ბწკინვალე სასუქები კეთდება, მაგალითად ჰოლანდია. პირველ ადგილზე სასუქების წარმოებით, იმით რომ ეს ამ მულჩს ყიდულობს მოსახლეობისგან. ანუ ვიღაც წარმოიდგინე რამხელა ის არის რაღაც ლამის მეტრზე და მეტრ ნახევარზე არის ნეშონპალა. ონც ხის მოჭრაზე არის ძალიან კაცრი რეგულაციები, რო თქვა 60 წელი რო დარგავ ნერგს არ უნდა მოჭრა, ერთ ხეს თუ ჭრი 3 უნდა დარგო და ასე შემდეგ რა. აი ველურად პრივატიზების წინააღმდეგი ვარ, რომ შევარდე და გაჩეხო და რაღაცა, იმიტომ რომ შეიძლება ასე მოხდეს. ჯერ საპილოტე უნდა იყოს რამდენიმე ადამიანებმა ნახონ სიკეთე, რომ ეს მართლა შემოსავლიანი შეიძლება იყოს სხვაგვარადაც. იქ არ ვიცი, შეიძლება კენკრა იყოს და შინდი იყოს და არ ვიცი, ბევრი რამ შეიძლება ამის ტიპის. ანუ მოხდეს მარა თანდათანობის პრივატიზაცია. ნელ-ნელა რომ ესე ველურად არ მოხდეს, იმიტომ რომ ეს საერთო საკუთრება ხო ყველა ჩვენი არის არა ეს ჩვენი საკუთრება არა ამაში მე ვეთანხმები გირც რომ ჩვენ წინ აპრებს კომუნისტებმა ჩამოართვეს ბოლშევიკებმა მინწაწყალი ქონება და არის ახლა ჰაერში გამოკიდებული და მე თვითონ ვარ მომსწრე იმიტომ რომ მე როგორც გითხარით უფრო ინტენსიურად დავდიოდი ხა ნაკლებად მაგრამ შაბათკვირა არ იქნება რომ არ წავიდე ზურჩანთან არ ავიკიდო და სადმე ტყეში არ წავიდე ღამე რო რჩები მე თვითონ ვხედავ სახელმწიფო ხელში როგორ ვერანდება ის იმიტომ რომ ყოველ ღამე არის ელექტროხერხი, ბენზოხერხის ხმა, ყოველ ღამე გამოდიან სატვირთო მანქანები დატვირთული და თუ პარტიოსანი ხალხია ისინი რატო რამდენიმე მე გამიბრუნებია ხოლმე გადავდგომი ვარ გზაზე, მაგრამ მე ვისიტი კიტო მარა ხარ ხო? სატყეოშის დამირეკია, იქას დამირეკია, აქას დამირეკია და ის რეინჯერი რო არის აქ 400 500 ლარი და 500 ლარს ერთ გამოტანაზე და ერთვალი ზახუჭვაზე. ამდენად კერძოს რო იყოს, აბა ჩემი იყოს ტყე, აბა ვინმე მომიჭრას იქ მორი და ის ხე. ამასთან დაკავშირებით ესეთ კითხვა, აი ხა დიდი ამბები ატეხილი ამ დიდი ხესების მშენებლობას დაკავშირებით. თქვენი პოზიცია რა არის? ანუ ეს ხესები ჩვენ კი გვაქვს ჩვენი პოზიცია, რომელსაც მე გეტყვით, როცა გვიყავს. იცი როგორ არის? ჩვენ ხო უკიდურესობების ხალხი ვართ რა. დიდი ხესები ცოტა მძაბავს მეც საქართველოს კვალობაზე, მაგრამ ერთი უკიდურესობიდან რო გადავხდით მეორე უკიდურესობაში, ჩემი შეხედულებაა რომ კატეგორიულად თქმა რომ ხესები არ გვინდა, ეს რას ემსახურება სიმართლე გითხრათ ვერ მიხვდით. ხო, მაგრამ აი იქ მოსახლეობა არის უკმაყოფილო. ხო, მოსახლეობის ანგარიში აუცილებლად მოსასმენი არის მოსახლეობის აზრი და გასათვალისწინებელია და ნომერ პირველი სწორედ ეს არის. და თუ ინვესტორი თუ მშენებელი დაარწმუნებს მოსახლეობას რომ ეს მათთვის სასიკეთო იქნება, რატომაც არა თუ ის არ არის რაღაცა გიგანტური და გავამწვავოთ, თქო ვერ არწმუნებს მოსახლეობა ამას არ მინდა გაიძალოს არა ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოსახლეობის აზრი ჩემი აზრით ხო ანუ ჩვენ ესე დამოკიდებულობა თუ დავაპრივატებს საერთოდ ზუსტად მიწაწყალს რომ ეს მოსახლეობაც ხო დინარის მიმდებარეთაც მე ისინი თვითონ გადაწყვეტენ ურჩევნია თქო და ჰესი აშენებინო თუ არ ურჩევნია ეგეც არის კი ბატონო ეგეც გამოსავალი გვაქვს ეგეც არის მე სიმართლე გითხრათ გაოცებული და ახტაცებული ვიყავი კოპენჰაგენში ნუ ეს სკანდინავიელი ხალხი ხო ძალიან უცნაური და მაგარი ხალხია არ ვიცი მე იმათ რომ ჩვენ ვერასოდეს ვერ დავეწევით მაგალითად არა ეგრენ უითქვის ანუ აუ არა ძალიან ისინი არიან არ ვიცი შემე დიდი პოტენციალი აქვს ჩვენ როგორც არ ვინ არა ეგ კი ეგ რა თქმა უნდა უბრალოდ ისინი ყველანაი რესურსი იყენებენ უკვე ძალიან წინ არიან გაჭრილები რაც მომეწონა წარმოიდგინეთ არის
ზღვაში დგას ჩვენთან რო ზდილობის გულისთვის დააყენა კალაძე 4 წალი თვალს კი ახარებს ის რაც ქარის ელექტროენერგია რა თქმა უნდა ხა 4 წალმა რა პრობლემა უნდა მოაგვაროს და იქ იყო კოპენჰაგენში რო გავხედეთ წინ ეს ზღვარი განწკრივებული იყო ასეულობით ესეთი აგრეგატი რა ამ ქარის და ვიკითხე რომ რა არის მეთქი ეს თქო რა და ნუ მოკლედ კოპენჰაგენელების ყველაზე დიდი დარდიო არის რომ ქარი არის თუ არაო და ისინი ტრიალებენ თუ არაო და რა აღმოვაჩინე თურმე მოსახლეობა იქ როგორი კოლექტიური ურთიერთობის კულტურა არის რა აი თქვენ ნათქვამს ვაგრძელებ რო იღებენ სპეციალური ენერგეტიკული ბანკია, იქიდან იღებენ შეღავათიან კრედიტს, ყიდულობენ ამ აგრეგატს, რომელიც თუ არ ვწდები 12 მილიონი ევრო ღირს, შეიძლება ვწდები, მაგრამ დაახლოებით ასე მახსოვს და უბანი აი უბანი მაგალითად ერთი ქუჩა ყიდულობს და დგავს აი ამ დანადგარს. ეს ჯერ იმაზე მუშაობს, რა ქვია, საფასურს იღებს თავისას და მეორე თურმე შვედეთში ყიდიან იქიდან. ან თვითონ იხმარენ, რაც არ ჭირდებათ, იმას ყიდიან მეზობელ შვედეთში. აი სასწაული, აი როგორი კულტურაა შეთანხმების, ხო, ჩვენთან რაც ჭირს, აი სოფლის მეურნეობაში კოოპერაციები რო არ გამოდის. მერაც წამიკითხავს სამწუხაროდ მგონია რომ არ არის ეგ საკმარისი, თქვა, სულ უფრო მზარდი ეკონომიკის, ესე ვთქვათ, გამოსაკვებად და უფრო ატომური ელექტროსადგური ვია თითქოს გამოსავალი, მაგრამ ნუ მე მგონი ეკოლოგიის საკმარისად ვილაპარაკეთ. და ჯობია სხვა საკითხებზე გადავიდეთ. აა რისი კითხვა მინდა და აი სამართალზე ვერ ვილაპარაკობს გირჩი კიდე. ანუ აა თქვათ სასამართლო სამართლიანად გახდეს ის რაღაც პოლიცია რო არ უნდა ძალადობდეს და ასე შემდეგ. ანუ თქვენი პოზიცია რა არის ამაზე? მე პირდად სიმართლე გადა თვითონ გირჩის პოზიციაზე უფრო მეტად რადიკალური პოზიცია მაგრამ საერთოდ გონია რომ ეგ არის დასაპრივატებელი სერვისები და დასატრან კერძო კომპანიები მოგვაძლევენ მაგ სერვისებს. აა ხო და ნუ შესაბამისად ზუსტად იმიტომ რომ კონკურენცია ქმნის მაღალ ხარის და ანდაბალს, ანუ მონოპოლიებია, ჩემი ძალადობრივი მონოპოლია და მაგიტო არის უხარისხო. გინდა სასამართლო და გინდა უსაფრთხოების სერვისი. თქვენი დამოკიდებულება როგორია? ანუ სადამდე მიყვებით თქვა გირჩს, ან მე სადამდე მომყვებით? ისე ვატყობ თქვენ საერთოდ ვერ მოყვებით. ოკეი, ماشي, დავასაბუთო თქვენი პოზიცია. კარგი, ჩვენ გირჩთან ერთად ხელი მოვაწერეთ სხვა პარტიებთან ერთად. ვიცი, რა? ერთ ამბავს, სადაც ერთ-ერთი საკითხის ინიციატორი ჩემი მეგობარი, ჩემი თანაგუნდელი ლევან იოსელიანია. ეს იყო პირველი საფეხურის მოსამართლეების არჩევითობა და ამ შემთხვევაშიც ჩვენი აზრები ემთხვევა, რომ მაგალითად პოლიციის შერიფების არჩევითობა გააჯანსაღებს თვითონ სტრუქტურას. ამაში ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ამ ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, შემაფერხებელი პრობლემა არის ის, რომ ერთი კონკრეტული პარტიის და ქვეშ ექცევა ძალოვანი სტრუქტურები, სუსი, პროკურატურა და პოლიცია და აი ეს არის რაც აფერხებს ამ ქვეყანას, ერთ-ერთი კომპონენტი რაც აფერხებს და ამას ვერანაირად ვერ გააჯანსაღებ. აი მაგალითად ეხლა ხო როგორი გამოწვევის წინაშე ვართ, აი ჩემ ეთერებშიც ვიძახი და აქაც ვიტყვი, რომ ჩემთვის აი ოპერატიულ რეჟიმში სამი დიდი პოლიტიკური ამოცანა დგას. პირველი არის რომ ამ არჩევნებში ქართულიც უნდა დავამარცხოთ, მაგრამ მე მგონი ნაციონალის მოძრაობა საგანია. და ნაციონალური მოძრაობა საშიშია რომ მოვიდეს და რატოა საშიში? ხა პიროვნულად კი არ არის არც ერთი რომელიმე საშიში და სააკაშვილი პიროვნულად ხა როგორ უნდა შეგეშინდეს სააკაშვილის, ხო? საშიშია რომ გამარჯვების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა არ ჩაიგდო ზუსტად ეს ხელში. პროკურატურა შინაგასაქთა სამინისტრო უშროება, აი მერე ხდება საშიში. მე მაგ პოზიციაზე ვარ რომ ისე უნდა გავაკეთო. ეს არის ბუნების ძალები, ეს დაპირისპირებული ძალები, მე მგონი ეს კვებავენ კიდე. არც ერთი ოღონდ ნაციონალური მოძრაობაც კი არ არის ერთი პოლიტიკური ძალის გავლენის ქვეშ არ უნდა იყოს. ჩვენ თუ მოახერხებთ რომ ეს გამოიტანეთ და თუ მოახერხებთ გამოტანას ამ ძალოვანი სტრუქტურების პოლიტიკური დაქვემდებარების მიღმა, ხო, აი როგორც რაღაც სისტემას მოიფიქრებ და ერთ-ერთი ნაბიჯი ამ სისტემის გაჯანსაღების არის შერიფების არჩევნები, რომ მაგალითად თბილისის პოლიციის უფროს ვირჩევდეთ, ხაშურის პოლიციის უფროს ვირჩევდეთ და ასე. მაგაზე ესეთი იყო კონტრარგუმენტი, ხა მეორე მხარეს ის რო წარმოადგენენ რომ შეიძლება ესენი წარმოიქმნა როგორც აი მაჟორიტარები, პატრა ფეოდალები და რაღაც მაგ დაგვარი. ან ამერიკას რო შევხედოთ, იქ ყავთ შერიფები, მაგრამ ამერიკაში რაღაც ამ ბოლოდოს პრობლემები იყო პოლიციასთან დაკავშირებით და ზოგადად მე მგონი რომ დემოკრატია მაინც ესეთი კარგი გამოსავალი არ არის, თავისუფალი ბაზარი უფრო მოუწონს მე, მაგრამ
თუმცა მესმის თქვენი პოზიციის არსი. ხო, მიზანი კიდე ერთხელ ამბობ, მან იგივე მიდგომა მაქვს, რომ მე ვხედავ მიზანს და ვიცი მიზანი და იქამდე როგორ მივიდეთ, ამაზე უნდა ვიმშვენოთ რა. მიზანი არის ის, რომ ვერცერთი პოლიტიკური ძალა ვერ ახდენდეს ძალოვანი სტრუქტურების ერთნიშნულოვნად გაკონტროლებას. ეს ხელში არ უნდა იყოს. ხო, ერთხელში არ უნდა იყოს, იმიტომ რომ საშიში ინსტრუმენტად იყენებენ. სუსი დღეს ხო სახელმწიფოს არ ემსახურება, ხო ბიძინა ივანიშვილს ემსახურება და მისავს უსაფრთხოებას, არა? და ოპოზიციასთან ბრძოლის ინსტრუმენტად იყენებს. იმიტომ ბიძინა ივანიშვილზე არ არის. მეც და თქვენც რომ მივიდეთ, იმხელა ძალაუფლება გვხვდება და ისეთი გამრყნელია. აი ეს არის ყველაზე გამრყნელი. ვერცერთ ძალაუფლება ხელისუფლება რაზე დგას, ხო? შეიარაღებულ ხალხზე. რომელსაც საჭიროების შემთხვევაში გამოიყვანს ქუჩაში. აი ეს არის შესაძლებელი და მაგაზე ერთად იგით რომ ადრე მე მგონი იყო თქვენგან ეგეთიცანდება მე მგონი სწორედ მახსოვს რომ იარაღის ლეგალიზაციისაც კი ლეგალიზაციას უჭერდით ხარს. ანუ უფრო ზუსტად რომ დააკონკრეტოთ აი რას უჭერთ ამ იარაღის ლეგალიზაციასთან და ამას წინ აქედან ხედავ იმ სამხედრო გააცემის დეკორაციას ამას წინ თქვენთან გააცემაში ამ იარაღი და თავისუფლება რო გაქვთ იყო მასული ჩემი მეგობარი ჩემი თანამოაზრე ჩვენი პარტიის პოლიცაბჭოს წევრი, პარტია ჯერ არ დარეგისტრირებულა, მაგრამ განაცხადში ასე არის, პატა გიგაური, რომელმაც უკვე დაწერა და ჩვენ გვერდზე დევს 200 პუნქტიანი კონცეფცია იმის, რა ქვია, თავდაცვის და უსაფრთხოების და იქ იარაღთან დაკავშირებით არის ერთი პუნქტი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ლეგალიზება მარტივად უნდა იყიდებოდეს იარაღი, მაგრამ იარაღის შეძენას უნდა მოყვებოდეს ცოდნა და პასუხისგებლობა. დღეს ჩვენთან რაც არის, ეს არის ყველაზე საშიში. ვითომ რთულია იარაღის ყიდვა, მაგრამ მიდიხარ იარაღის მაღაზიაში, ყიდულობ იარაღს, მოგაქვს სახში და ლულიდან ისურის თუ ტარიდან ისურის თუ მჭიდიდან ისურის ისიც არის და ამიტომა ბევრი გაუფრთხილებლობის შედეგი. იმდენად რო აგერ პოლიციელმა მოკლა ხო ადამიანი გამოვარდა და იმდენად უნდა იარაღის ტარება უნდა იყოს პრივილეგია. ონც ეს პრივილეგია უნდა ეფუძნებოდეს ცოდნას. პირდაპირ ჩეულებრივია ტარების უფლებას უნდა ქონდეს. თულსან რაღაც სამთავრობო სტრუქტურებში მუშაობას. ეხლა რა თქმა უნდა ხო აი პარლამენტის წევრებს აქვს იარაღის ტარების უფლება. რა უბედურება და როგორ ატარებენ იარაღს აგერ კი ვნახეთ დენზელ კოიანი და სამუელ რაგვარია ის რო დაძდებდნენ ერთმანეთს. ეხლა იმათ პასუხისგებლობის არ ამეთყობოდათ? ამდენად უნდა ცოდნა იცო და რამდენი აქ რო გაუვარდა უბედური შემთხვევა არ ცოდნის გამოდის. მიდიხარ რაღაც იდიოტურ ტესტებს აბარებ, აი იდიოტურ დაიზეპირებ რაღაც ისულელეს და ჩააბარებ და მიდიხარ და იარაღს ყიდულობ. და არ იცი ის საერთოდ რო რა შვება ის იარაღი. ჩვენთან იარაღის კლუბები არ არის ესო ხერი. როგორ შეიძლება სამომარდგომარეობაში მდგომარეობ ქვეყანაში იარაღის ასრულეთი არ არის და ლისისტვაზე იყო კიდეც რეპორტაჟი ხო ადიან და იქ რაღაც ზოგი ლულის ქვეშა ყუმბარტყორცნიდან ისურის და უფეთქებელ ჭურვებს ყრის და ზოგი რაღაც თვითონაც ანუ რო შევაჯამოთ იარაღის ლეგალიზაციას უჭერთ ხართ მაგრამ გარკვეული რეგულაციებით რომლებიც შემოწმებენ ცოდნას დაეფუძნება და პროფესიონალის დაეფუძნება სასრულეთი რო არ არის სად უნდა ის აი იარაღის მაღაზიაში მიდიხარ ყიდულობ იარაღს და სად ის როდო ის იარაღი არის პატარა ტირები კიდე არის პისტოლეტის ასროლი, მაგრამ დიდ იარაღს, კარაბინს, შაშხანებს ხოლმე. ამერიკას კაი კულტურა აქვს, მაგრამ ხრიდა რა სუნი ხო და ეს უკუღმარი ეს ამბავი მოწყობილი რა, ძალიან უკუღმა ეს ამბავი მოწყობილი და ჩემთვის უნდა ეფუძნებოდეს ცოდნას და პროფესიონალის და გამოცდილებას და სწავლებას და სიურცე სადაც ისური. ეგ გასაგები. ეხლა შემეკითხა, რა კი ამ საკითხს ვლაპარაკოთ და მივუბრათ, სამხედრო სწავლებულო სამსახურის შესახებ რა აზრი ახართ? ანუ უნდა დავტოვოთ, დავაუკოთ რა უნდა? კი, მანდ ერთ-ერთი პუნქტი გვაქვს მანდაც. მე თვითონ ისე რომ 2007 წელს ისე რომ არ გამოუძახები ვარ რეზერვში, წავედი კოჯორში 18 დღიანი მომზადება გავიარე, შემდეგ 8 დღიანი მომზადება. მაგრამ თქვენი ნებით წახვალ. ჩემი ნებით წავედი, მე მილიტარისტი ვარ, მე ძალიან მე თელი ახალგაზრდობა და ბავშვობა მინდოდა რომ ყოფილიყავი სამხედრო ოფიცერი უბრალოდ მატერიალური რაღაცების გამო, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი ძალიან გაჭირვებული იყო როგორც ყველა და მაშინ სამხედრო აკადემიაში ესეთი ფუფუნება სად იყო როგორც დღეს არის საჭმელი არ იყო სასმელი და იქით 4 წელი ოჯახს უნდა ვერჩინე და ძალიან ტკივნეული გაწყვეტილება. მე სკოლიდან რომ მოდიოდი ხოლმე სამხედრო ფორმით დავდიოდი და უბანში კი დამცინოდნენ, მაგრამ ბოლოს მიაჩვენენ მაშინ გვარდიელების ყვითელი ფორმა რო იყო თუ გახსოვთ და სამხედრო ემზადებოდი ჩაბარებისთვის ძალიან ბევრს კითხულობდი და მოკლედ ძალიან თელი სულით გულით და არსებით მინდოდა რომ ოფიცერი ყოფილიყავი და დღესაც ნუ რა გითხრათ ახლა ძალიან ცოტა ტანსაცმელი მაქვს ჩვეულებრივი და ძალიან ბევრი სამხედრო და ნიუტები და მოკლედ ძალიან მიყვარს ეს ამბავი და სავალდებულოზე მოვდივარ. გეტყვით.
მივედი და კოჯორში რა იყო 18 დღის განმავლობაში აი თავი ბოლო რო გადაგובה 3 დღე იყო რაღაცა რო გვასწავლეს დანარჩენი იყო ტაქტიკურ მეცადინეობას ეძახდნენ წაგუყვანდნენ და კი იყო იქ აგვისტოში ვიყავით პირველად ჩრდილში ვიყავით კოჯრის წეში და მიდიოდა იქ კარტის თამაში ეს ანუ რის თქმა მინდა რომ არც ასწავლო გეგმა ქონდათ არც ინფრასტრუქტურა ქონდათ უნდა გენახათ როგორ ბანაობდით პირდაპირ ეზოში ბანაობდით ხო მე სწორედ ეზოში ნაყოფით ცუდად მახსენდება ძალიან ნუ მე იმდენად მიყვარდა ფორმა რომ მეც ვარო მაინც კარგად მახსენდება მაგრამ ცოდნა იქ ვერ შევიძინე კვალიფიკაცია ვერ შევიძინე და ეს იყო სახელმწიფოს მიერ წყალში გადაყრილი ფული და ომის დროს კი უნახეთ რომ აი უბრალოდ არარსებული სტრუქტურა იყო იმ წამსვერო დაიფშვნა არანაირი მართვა არანაირი ცოდნა არაფერი რისი თქმა მინდა მე ვარ მომხრე რომ იყოს სამხედრო სავალდებულო სამსახური მაგრამ არა ახლა ასეთ ვითარებაში როდესაც მართლა ყარაულებად და დარაჯებად ახლა რისი მომხრე მე ეხლა უნდა გაჩერდეს ეხლა არ უნდა იყოს სავალდებულო ხო გავაუქმოთ და მორატორიუმი უნდა გამოაცხადოთ არ უნდა იწევდნენ ახალგაზრდებს ჯარში სახელმწიფომ უნდა მოამზადოს ინფრასტრუქტურა ყაზარმები იქ აღჭურვილი წესიერად რო საშხაპეები იყვნენ და რაღაცა ტიტულები ჩაცუცკულები ბუჩქებში უბანაობდით ინფრასტრუქტურა სპეციალისტები ვინც ამეცადინებენ ახალგაზრდებს და სასწავლო გეგმა ეს სამი თუ იქნება მე პირადად და ჩვენ სამქალაქო მოძრაობაში ვართ მომხრე რომ იყოს სავალდებულო ექვსთვიანი ანუ საკონტრაქტო ნებაყოფლობითი ჯარი უნდა იყოს არა არა ეს ორსაფეხურიანი უნდა იყოს პირველი ექვსთვიანი კურსი უნდა გაიაროს ყველა მაგრამ უნდა იყოს კურსი მებრძოლის საბრძოლო კურსი უნდა გაიარო რომ იარაღის სწავლება კავშირგაბმულობა ბრძოლაში ომში რაც გჭირდება ის უნარები უნდა მოქცენ და არ უნდა წაგიყვანონ ყარაულად და რაღაცა იმაზე რა ქვია იქ არ უნდა დაგაყენონ ციხის იმაზე და თურმე ისე დღეში აგდებენ იქ ციხეზე ისეთი ამბავი გავიგერო პატიმრები აგინებენ უბედურად თურმე იქ ვიშკაზე რო ბავშვები დგანან და ვიცი შენ ვინ ახარ და შენ ოჯახს ახავთ მეერე და ასე და იყავთ დასტრესილი და დაბულინგებული ასეთი რაღაცისთვის კი არ უნდა წაიყვანონ ჯარში უნდა წაიყვანონ მებრძოლებად უნდა აღზარდო ასეთი სისტემა ფინეთში ასეთი სისტემა, დანიაში ასეთია, შვეიცარიაში და მით უმეტეს იმათ არავინ არ ეომებათ, რომ ფინეთს კიდე ძველი ისა აქვს, რა ქვია, პრობლემა რუსეთთან, მაგრამ ჩვენ ომში ვართ ესო ხერი და ყველა მოქალაქემ უნდა იცოდეს ელემენტარული რაღაცები, პირველად სამედიცინო დახმარება, გადაადგილება, ჩასაფრება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ამ რუსეთს გამახსენდა, ახლა ეს მე თემა მგონია მოუწურეთ, ანუ ზოგადად რუსეთთან ვაჭრობის აი თქვათ აი თავარახზე კონდექტ ხოლმე მაშინ რუსთავიორი ერქვა ეხლა საგრძელებენ მაგ იმას ხას რომ აი შემოდიან რუსები ბინებს ყიდულობენ რაღაცა მიწებს ყიდულობენ ანუ როგორ დამოკიდება მაგ ამბიციაზე მარტო რუსებზე არა ხო და ზოგადად კიდე უცხოელები უნდა მოდიოდნენ და ყიდულობენ და განსაკუთრებით რუსები ანუ რუსებთან დაკავშირებით მაგ ასეთი რაღაც რომ ჩვენ კიდე რაღაცას ვეფერებით რომ ოკუპანტი აგრესორი არის ქართული სიტყვა, აი ზარღვიანი, რომელიც გამოხატავს არს. ეს არის მტერი. ოკუპანტი და რაღაცა ლამაზი სიტყვები კი არ უნდა ვიხმაროთ. ეს არის მტერი, რომელიც არის შემოჭრილი საქართველოში. ტურისტის მტერია, რუსი ტურისტი. ტრული სახელმწიფოს წარმომადგენელია ჩემთვის. ფულს გიხდის. ფულს გიხდის და რამდენი მზვერავი და რამდენი ოხერი და ის არის შემოსული. და რა ჩავკეტოთ რუსეთასთან? იცი რა, რუსეთთან რაც ნაკლები ურთიერთობა გვექნება და რაც ნაკლები კომუნიკაცია გვექნება საერთოდ, იქნება ვაჭრობასაც ეხება ეგ საკითხი. ვაჭრობასაც ეხება. ოღონდ თუ უშვებ იმ ტურისტსაც და თუ ვაჭრობა გინდა, მაშინ ჩამოკიდებული ნუ ხარ და კეთილი ინებე რომ დივერსიფიცირებული იყო. რომ ის რომ მე გადაგიკეტავს რაღაცას არ გენგრეოდეს ეკონომიკა. ამაშია საქმე, იმიტომ რომ მტერია ეს ოხერი. ჩვენ იმ თუნა უყურებდი როგორც მტერს რომელიც ყველაფერზე წამშლელია არ გახსოვთ ერთხელ თებერვალი იყო საშინელი ყინვები იყო და გაზი რო გადაგვიკეტე ეს აი ესეც რაღაცაზე წამშლელია და რატო ვეკიდებით კისერზე თუ ტურისტი გვინდა აგერ 5 მილიარდი კაცი ცხოვრობს დანარჩენ სამყაროში ხო იმაზე ვიმუშაოთ ყველაზე მდიდარი ტურისტები ევროპელები არიან იმაზე ვიმუშაოთ მე ესეთი პოზიცია მაქვს რომ თავრობა არ უნდა ახდდეს გადასახდების გადამხდელების ფულის სუბსიდირებას არც რუსი ტურისტების არც რუსი ბიზნესების მაგრამ ზოგადად შემეთქლიათ უნდა იყოს ვაჭრობა ღია რუსეთთან ისე როგორც არის მე ვერ დაგეთახმებით იმიტომ რომ რუსეთი არის ქვეყანა რომელსაც უნდა რომ გაგვსრისო საერთოდ და ჩვენი სახელმწიფოებრიობა არ არსებობდეს რუსეთის კომპანიებს იმდენი ფული აქვს რომ ასე პირდაპირ თუ გაო ოკეი მაგას ვერ ხავდები ესე ხო ამას ვერ ხავდები და ზოგადად მოქალაქეობას როგორ უნდა გაზრდოთ თქვა უცხოელებს მაგაზე თუ გაქვთ რა აი არ ვიცი ზუსტად არ ვიცი მაგრამ ფრილად უნდა ვაცხოვროთ ოკეი კარგი გასაგებია ხო ეხლა გადავიდეთ სხვა საკითხზე გადავიდეთ და წყალი აღარ აქვს რა აა იქნება წყალი ალეკოს აა შრომის და აი ზოგადად რეგულაციები მე ვიცი რომ თქვენ ესე იგი, რაკი ანადოლიძესთან გააკეთეთ ეს ერთიანი პლატფორმა, რაღაც საერთო ხედვები გააქვთ. ანადოლიძე გამოირჩევა განსაკუთრებით მემარცხენე იდეებით, აი რაღაც კაზინოების აკრძალვაც უნდა, იქ რაღაც აზარტული თამაშების.
Ანუ ამ საკითხთან დაკავშირებით, აი კიდემ რამაიდან ნარკოტიკები თქვათ, უნდა იყოს თუ არა ლეგალური. აი ამ საკითხთან როგორია თქვენი დამოკიდებულება? გეტყვით. ანადოლიძეს რაც შეეხება, ანადოლიძესთან ერთად გვერდით იმიტომ დგავა, რომ მთავარი ორი რამ გვაკავშირებს, ერთი რო აქ წესი რეპუტაცია და მეორე არის მებრძოლი. ბევრ რაღაცებში ერთმანეთს არ ვეთანხმებით. აი რაში არ ეთანხმებით? ხო, არის რაღაც ის, რა თქმა უნდა, უფრო მემარცხენედ უყურებს რაღაცებს, მე უფრო იგივე კაზინოსთან დაკავშირებით და აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით. აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით, სიმართლე გითხრათ, დიდად რო გითხრათ, რომ ჩამოყალიბებული ვარ, თქო, მოგატყუებთ, მაგრამ მე არ მომწონს, რომ ესე აი მანდაც ჩვენი აზრები გაიყოფა, აი თელჭიქების კოლექცია დავაგროვა. იყო სანამშოს. ერთიანად გავშვი. სამი წელი გოთ. დამავის და რაღაცას ვლაპარაკობ. აზარტულ თამაშებს. ხო, აზარტულ თამაშებსთან დაკავშირებით ესე აღვირახსნელ და არ უნდა იყოს და თუ შეზღუდები არის, უნდა იყოს სამკაცრა შეზღუდული, ბავშვებს ხელი არ მიუწოდებოდით. აი ბავშვებს თამაშებს. პატარა ბავშვებს თამაშებს, მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ზრდასრული ადამიანი, 20 წლის, მაგრამ ბიჭი ან გოგო. აა რატო არ უნდა მქონდეს უფლება რომ თქვა, არ ვიცი, ვითამაშო ფულზე, გინდა კაზინოში, გინდა არ ვიცი რაღაცა. ხო, ის არის, ხო, რა თქმა უნდა, ზრდასრულ ადამიანს აქ გაწყვეტილების მიღების უფლება და ვერავინ ვერ შეუზღუდავს ამ უფლებას, უბრალოდ ვერ არ ვიცი მე სფერო ძალიან კარგად, თუმცა ის ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი თვითკვლელობამდე მივიდა და სადღაც რაღაცა ჩარევა ისეთი საჭირო, რომ ასე არ უბედურდებოდნენ ოჯახები და მოკლედ ზუსტად არ ვიცი ეს რაღაცა, მაგრამ ისე არ უნდა იყოს როგორც არის ეს. ეკონომიკაში გვაქვს ეგეთი გაუმიზნავი შედეგები. ანუ ზოგჯერ რაღაცა გონია კარგს ვაკეთებ და პირიქითან იატაკქვეშ გადადის მე ეს ბიზნესი და უფრო უარესები ხდება, კრიმინალი ერთვება. იგივე ნარკოტიკებზე, აი ნარკოტიკებთან როგორია თქვენი დამოკიდებულება? აკონ ნარკოტიკებთან დამოკიდებულება ჩემი არის ესეთი რომ მე ერთი რაც ნახე შეწყალების კომისიაში ვიყავი 5 თვის განმავლობაში მუშაობდი და მე რასაც ხედავდი მძიმე დანაშაულის და სასტიკი დანაშაულის წინაპირობა ნარკოტიკები არ ყოფილა არასოდეს. ან იყო რომ араყი დალია და გაეკანა თავში ნაჯახი ჩაარტყა, დალია ღვინო და წავიდა თოფი მოიტანა და დახოცა და ასეთ რაღაცებს ამასთან დაკავშირებით ხედავდი. მაგრამ ძალადობრივი დანაშაული ნარკოტიკით შეიძლება განსაკუთრებით მარიხუანა მაშინ ჯერ კიდევ ეს იყო ვერ მაშავ. აი რომელი ნარკოტიკის ლეგალიზაცია ახლა დეკრიმინალიზაცია ჩემ დამოკიდებულებას გეტყვით. აი, როგორც გითხარით, მე მაქვს ფილოსოფია ასეთი, რომ მიზანს თუ ხედავ ზუსტად რა არის მიზანი, იმისკენ მიმავალი გზებზე შეიძლება ექსპერიმენტები აკეთო და მიდგომები და პოლიტიკა შეცვალო. ჩემთვის მიზანი არის, რომ რაც შეიძლება ნაკლებად იყოს ხალხი დამოკიდებული ნარკოტიკზე და შესაბამისად რაც შეიძლება მეტად პოპულარული იყოს სპორტი და ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენთან ეს აკრძალვების პოლიტიკა, რაც ამდენი ხნის განმავლობაში იყო და რჩება, თითქოს ამ მიზანს ხო ემსახურებოდა, რომ ნარკო მომხმარებლების რაოდენობა შემცირებულიყო. ვითომ ხო ამას ემსახურებოდა? არა პოლიცია რო იჭერდა, ურტყავდა და აბა მიდი იქ რაღაცა შარდი და ესა და ისა და დაიჭერდა და მე იმხედა ფულს. რა შედეგი გამოიღო? შედ ამას ვამბობ. ჩვენ დრო და დრო უნდა ვაანალიზოთ პოლიტიკა შედეგების მიხედვით, ხო? ანუ ეს პოლიტიკა თუ შევხედოთ, არც ნარკოდანაშაული შემცირებული, არც ნარკოდამოკიდებულება შემცირებული და არაფერი. პირიქით, ოჯახები, უარესი ნარკოტიკები, კრაკადილი და რაღაცები შემოვიდა. კროტი და ჯანდაბა და რაღაცა ოხრობა. შესაბამისად, ხედავთ, რომ ეს პოლიტიკა დეკლარირებული და სახელმწიფოს მიერ აგერ უკვე 10 წლეულების მანძილზე განხორციელებული პოლიტიკა მიზანს ვერ ამართლებს. და პირიქით, ეწინააღმდეგება ამ მიზანს. პირიქით, ეს რაღაც კორუფცია, ძალადობა, უბედურება, ოჯახები იმით დაქცეული, რომ ციხიდან როგორ გამოიხსნას თავის ოჯახს და ასე. ანუ რაღაც არის შესაძლებელი. მე არა ვარ ამის დიდი სპეციალისტი, მაგრამ რო სხვა პრაქტიკებს შევხედოთ, არა, სხვაგან თუ მიდგომების შეცვლამ გამართლა და მიზანს მიაღწია, ანუ შემცირდა დამოკიდებულება, შემცირდა ეს რაღაცა ნარკოტიკები, უფრო გაჯანსაღდა ხალხი, მაშინ ის გავაკეთოთ. მე არ ვიცი ზუსტად რა არის ის, რაც უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ არა ვარ ამის დიდი მკვლევარი, მაგრამ ეს რო არ მუშაობს, ამას უკვე ვხედავ რავი საბჭოთა კავშირიდან ეს პოლიტიკა და დამოკიდებულება, ხო? აი ეს არის ჩემი აქვე უფრო ზოგადად რო თქვათ, ან თქვენეთ ადამიანის სხეული მას ეკუთვნის, ან ის უნდა იყოს თუ არა ბატონ პატრონო განკარგოს თუ რაღაც თავრობის პატერნალისტური, ხა გირჩი ჩვენ ძალიან ვერ ვიტანთ მაგას, რომ ვიღაცა თავრობაში ბიუროკრატების ხედან და მე მიწვეტენ რა უნდა უკნა შენ. იქნება თქვა იგივე მარიხუანას მოწევა, იქნება თუ თუნდაც უფრო მძიმე ნარკოტიკის მოხმარება, არის ის რაც მე ჩემს ბედნიერებასთან მაახლოებს და არა თქვა სპორტი.
ანუ ამაზე თუ გიფიქრებით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს ადამიანის არჩევა. უნდა ქონდეს რა უფლება, რომ ისე მოიწევა როგორც ვინა. რა თქმა უნდა, ქონდეს უფლება, უბრალოდ მე მაჩნია, რომ ის რა საზოგადოება ისეთია, რა მიმბაძველია ჩემი აზრით რა და საზოგადოება ყოველთვის ბაძავს წარმატებულს რა და თუ აი კარგია, რომ მაგალითად ეხა ჩემ ახალგაზრდობაში რასაც უყურებდი, ყველაზე მაგარ ტიპებად გურდები და მხედრიონელები და ვიღას ტიპები იქნებოდნენ, რატო? იმიტომ რომ დანარჩენი ტიპებთან შედარებით წარმატებულები იყვნენ. დღეს მაგალითად მაგარი ტიპები არიან სპორტსმენები, ხო, აი მორაგბეები და რა გოგოებსაც ეგენი მოსწონთ და ასე შემდეგ და აი ძალიან კარგი, ანუ ჯანსაღი ცხოვრობით ვინ ცხოვრობს და შესაძლოა ადამიანები სხვადასხვანაირები არიან. ხო, სხვადასხვანაირები. ისე ვისმოთ. მაგრამ რა თქმა უნდა, ხა აბსოლუტური არაფერი არ არსებობს, ხო? არ არსებობს არაფერი აბსოლუტური, მაგრამ რაღაცა მეტნაკლებობა არსებობს. მე მინდა რომ ისეთ საზოგადოებაში ვცხოვრობდეთ, რომ წარმატებული ტიპები იყვნენ, სწორედ ესენი, სპორტსმენები, რაღაცა სპორტს რო დაუბრუნდეთ. ბიზნესმენები, რომლებიც წესიერად შეულოვნებს და ასე შემდეგ. თქვენ სპორტს უნდა აფინანსებდეს თუ არა სახელმწიფო გადასახადების გადამხდელების ფული. იგივე ხელოვნებას. აი ამ საკითხთან როგორია თქვენი დამოკიდებულება? ხო, ჩემი დამოკიდებულება ასეთია, რომ მაგალითად, ჩემი გასაწყვეტი როცა იქნება და აუცილებლად იქნება ადრე თუ გვიან, როცა ხელისუფლებაში იქნება, გავაუქმებ კულტურის სამინისტროს. ოღონდ ისე კი არა, ხან გააუქმებენ, ხან იმაში შეიტანენ, ხან ამას შემოიტანენ. ეს არის ზედმეტი ბიუროკრატიული ზედმეტი. ან ხელოვნებას არ უნდა ვაფინანსებდეთ თავრობა? არა, უნდა ვაფინანსებდეთ, მაგრამ სწორად უნდა ვაფინანსებდეთ. უნდა დაიშალოს კულტურის სამინისტრო, ისეც არის, არის მუზეუმების მიმართულება, არის თეატრები, არის ისინის რა ქვია, ბიბლიოთეკები, სხვადასხვა მიმართულება არის, მოკლედ. და მაქსიმალური ხელშეწყობა, მაქსიმალური უნდა იყოს, რომ ბიზნესში შევიდეს ამ დარგებში. რომ ხშირად არ იყოს, ან შედეგზე უნდა იყოს ხშირ შემთხვევაში ორიენტირებული, მაგრამ ყველა ვარიანტი ვერ გამო, არის რაღაცა საკითხები, რომელსაც უბრალოდ უნდა აფინანსებდე, იმიტომ რომ შენი იდენტობის ნაწილია. ხო, მაგრამ რატო არის ჩემი იდენტობის ნაწილი? იქნებ მე არ მინდა რომ შია ძალიან და არ მინდა რომ რომელი რაღაცა თეატრს ან აგინას მუზეუმს უხდიდე ფულს, ან უხდე მარტივინებდნენ ფულს. კარგი მუზეუმი აუცილებლად მომგებიან იქნება მე ამის მწამს. მომგებიან იქნება შე შეიძლება გადასახადები დაფინანსება. სახელმწიფო დაფიქრდით აბა რას გეუბნებით. რა შეჭირდება მაშინ გადასახადები დაფინანსება თუ კი არის მომგებიანი? გადასახადებით წართმეული ფულით დაფინანსება. არა, არა, რომელიც მომგებიანია იმას კი არ უნდა აფინანსებდე. არის ზოგიერთი, რომელიც აი მაგალითად მოდი უარგისია. არა, არა, უარგისია. ახალხი არ მიდის. არა, არა. მაგრამ ჯავახიშვილი სახლმუზეუმი ხო ჩვენი იდენტობის ნაწილია რა, ეხა არ არის აუცილებელი. არა, ზედატო არის ჩემი იდენტობის ნაწილი. ნუ ახლა არ ვიცი თუ ქართველები ვართ და თუ რაღაც თუ ამაყობთ, ერთ-ერთია მიხეილ ჯავახიშვილი. უნდა წესიერად ვაფინანსებდეთ, მაგალითად ფულს არ დავინანებდი, იმაზე. ეგეც რომ კერძო იყოს და თვითონ კერძო ბიზნესი იყოს და რამდენი კლიენტი შემო იმის მიხედვით. არის მანდურ თანხმდებით, არის რაღაცები. ეს ხო გვაღატაკებს. აი თქვენ ხო თქვით რომ სიმდიდრე არის, გამბიდრება არის ჩემი თავი ამოცანაო. ყველა ეს რაღაცა ეს ფაზლი, ანუ ფაზლი რა ეს მოზაიკა, ხო? რაღაც ცებია რაც წოვს ფულს რიგითი ადამიანებისგან და ფლანგავს სხვადასხვა რაღაცებს. აქედან გამდე ხო ღატაკდები. ან ეს ხო მთავარი მიზანზე წინააღმდეგე დავაზუსტა. მე მაგალითად არ მომწონს რომ თეატრების დიდი ნაწილი უბრალოდ სახელმწიფო დაფინანსებაზეა და იმას არავინ არ თხოვს რომ ის თეატრი და სპექტაკლი წარმატებული იყო, თუ რეგ უწერია რომ მაგალითად წელიწადში ხა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ საკრებულოში ამაზე სულ ხმაურობდი ხოლმე რომ არის მუნიციპალური თეატრებიც, რომელსაც თბილისის მერი აფინანსებს. ვეუბნებოდი რომ ხალხი დადის, პოპულარულ სპექტაკლებს აკეთებენ. თუ არ აკეთებენ, მაშინ იქ ეწერო 5 სპექტაკლი უნდა გააკეთოს წელიწადში, ხო? ისე პირობითად ვამბობ. აკეთებენ. იქ ხალხი მივა, არ მივა, არა და არ. ცარიალ დარბაზებში თამაშობ. ეს ნარკოტიკი არის, ასე ვთქვათ რა. ნარკო დამოკიდებული ხდება, ანუ ბიუჯეტზე დამოკიდებული ხდება და შედეგზე ორიენტირებული. აღარ ცდილობს, რომ ის მან ნიჭიერ რაღაც გააკეთოს და ეს კონკურენციას კლავს. აქ არ დაობ, არ უკამათო. ეს უნდა მიუშვა აბსოლუტურად. რაღაცა დონის გადასახადები შეიძლება დაუფ ფინანსორო უბრალოდ იარსებონ, მაგრამ თანაბრად არ უნდა იყოს გამორჩეული. იდენტობას რაც შეადგენს და რაც მომგებიანი ვერასოდეს ვერ იქნება, მაგალითად სახლმუზეუმები, რომელიც უნდა კონდეს, იმიტომ რომ ეხლა რითიც ვამაყობთ, ეს არის ჩვენ რა რითი ვამაყობთ, არა? მოდი ვთქვათ, ხო, ტიციან ტაბიძის სახლმუზეუმით, გალაქტიონ ტაბიძის სახლმუზეუმით, რა ვიცი, შეიძლება თქვენ არ ამაყობთ, მე ვამაყობ ხოლმე შემთხვევაში. მე უფრო იმით ვამაყებ, როცა სამი წლის ბავშვი შიმშილით არ ამაყდება. არა, ეს შიმშილით არ ამაყდება, როცა გადასახადებით არ დავახშობთ ხალხს და ეს ყველაფერი გადასახადებზე აისახება. გადასახადებზე. მე მგონი ადამიანი ყველაზე მთავარი ღირებულება და რაღაც სახლმუზეუმი ან რაღაც სპორტი ან რაღაც მაგ. აი სპორტზე რას ფიქრობ? სპორტს უნდა ვაფინანსებდეთ? ნაწილობრივ უნდა ვაფინანსებდეთ, ნაწილობრივ არ უნდა ვაფინანსებდეთ. მაქსიმალურად უნდა იყოს უნდა ვაფინანსებდეთ. რა ვაფინანსებდეთ უნდა იმ ფეხბურთს უნდა ვაფინანსებდეთ კონკრეტულად. აა საერთოდ ჩემ
საახლობლო წრეში არის რამდენიმე ადამიანი, რომელსაც აქვს მოსაზრება, რომ ქართული სპორტი ფეხბურთი არ უნდა იყოს პროფესიონალური და უნდა იყოს სამოყვარულო, როგორც არის ისლანდიაში. და შედეგები როგორი ქონდა ისლანდიას ევროპის ჩემპიონატზე, კი ვნახეთ, ევროპის იყო თუ მსოფლიო ჩემპიონატზე, ხო, რაღაცა სასწაული რო ჩაიდინეს. არ ვიცი, მე აქ დიდად მოვიკოჭლებ, ერთ-ერთი რაც მინდა, მე რასაც გავაკეთებდი, რომ სპორტი უნდა იყოს მასობრივი და ხელმისაწვდომი. და აი მაგალითად თბილისში ძალიან ცოტა საცურაო აუზი და ისეთი ფასი აქვს, რომ ცეცხლი უკიდია, ხო? აი სახელმწიფო თუ რამეს უნდა აფინანსებდეს, რომ ადამიანებს რაღაცა ვაუჩერებს აძლევდეს, რომ მარტო დიდრები არ დადიოდნენ აუზზე, ხო? სხვასაც რო კონდეთ შეიძლება. აი აქ შეიძლება და რა შეიძლება ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ მომგებიანი გახდეს, ბიზნესი იყოს, კონკურენცია. მე მწამს კონკურენციის სიჯანს აღის. ამის ნამდვილად მწამს, როგორც არის რაღაცები, სადაც სახელმწიფოს ვალდებულება. აი საპატრიარქოს უნდა ვაფინანსებდე. და ტყეებს უნდა ვაძლევდე თორე საპატრიარქოზე, ზოგადად კონკორდაძე რას ფიქრობთ? აი ერთდროულად სამკითხო გამოუშვი. კი ბატონო, გეტყვით საპატრიარქოსთან დაკავშირებით ჩემ მოსაზრებას. მე მიმაჩნია, რომ საპატრიარქო და ქართული მართლმადიდებლური ეკლესია ეს არის განსაკუთრებული მნიშვნელობის ინსტიტუცია საქართველოსთვის, იმიტომ რომ აი იდენტობაზე რო ვლაპარაკობთ, ქართველობის, ქართული იდენტობის ძალიან დიდი შემადგენელი და ნაწილი არის მართლმადიდებლური ეკლესია. იმიტომ რომ ხანდახან იყო და ქონდა ესეთი პერიოდი, მაგალითად მე-17 საუკუნეში, როდესაც ქართველები კი მართავდნენ ქართლის სამეფოს, როსტომხანი, შაჰნავაზი, ვახტანგ მეხუთე, მაგრამ მთელი 100 წლის განმავლობაში ეს იყო ირანში აღზდილი, არა უბრალოდ გამაჰმადიანებული, არამედ ცნობიერება შეცვლილი, გასპარსელებული ხალხი, რომლებიც ქართველები იყვნენ, რო გეკითხათ. მაგრამ ზნით, წესით ესენი იყვნენ აბსოლუტურად ერთი მუსლიმები იყვნენ და შემდეგ იყვნენ აი სპარსელები თავიდან ბოლომდე, ბევრი უზნეო წესი დამკვიდრდა, ისტორიკოსი ამბობს, თითების ლოკაო, ბოყინიო, ფეხმოთ, ჯდომაო, მამათმავლობა და ასე შემდეგ. და მაშინ ქართველობის იდენტობის ერთადერთი განსაზღვრელი იყო მართლმადიდებლობა. ანუ ისიც ქართველი იყო, მაგრამ გადაჯიშებული და იყო ქართველად ითვლებოდა ქრისტიანი მართლმადიდებელი. ამდენად და მაშინ ძალიან, აი ძალიან ისეთი ის იყო, ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა, ზოგადადაც ხა ჩვენი კულტურა, ხო, რითაც მაგალითად მე ძალიან მომაყობდა, იმედი მაქვს თქვენს, ხო, ეს არის ქრისტიანული კულტურა 90%-ით, ხო, ფრესკები, საგალობლები. კითხვა მაგაზე არა, კითხვა უნდა ვაფინანსებდეთ. არა, ეხა გეუბნები. კი, მანდებიდი. მაგრამ მე ვარ ათეისტი. ხო, არა. უნდა ვაფინანსებდეთ. ვარა მე მიმაჩნია, რომ იმდენად ათეისტი ხარ თუ არა ათეისტი ხარ, უნდა ვაფინანსებდეთ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის განსაკუთრებული ფენომენი და მოვლენა ჩვენი ერის ცნობიერებაში და ჩვენი იდენტობის შემადგენელი ნაწილია, იმიტომ რომ ყველაფერი კულტურულად დაკავშირებულია ეკლესიასთან. უფრო მეტად თუ უფრო ნაკლებად ვიდრე ხმა ვაფინანსებს, თუ იგივეზე გავაზრდოთ. არა, არა, ეხლა გეტყვით. ოღონდ მე რაც არ მომწონს და რასაც გავაკეთებდი მე და რაც უნდა გაკეთდეს ჩემი აზრით, არის ის, რომ 25 მილიონს გაძლევთ და მე რაც გინდათ ისკენით არაფერს არ ვკითხულობ, ესე არა. მე მიმაჩნია, რომ უნდა აუდიტი სამსახური ისევე ამოწმებდეს საპატრიარქოს და ეს ჩემი აზრით თვითონ საპატრიარქოს ინტერესებშივია. თუ არაფერი დასამალი არ გაგდა, რამე უკეთურება თუ არ ხდება და სწორად იხარჯება ის ფული, პირიქით შენ არ უნდა იყო დაინტერესებული, რომ ეს ფინანსები გამოამზეურო და თქვა, რომ აი ბოლო თეთრამდე ესე იხარჯება. ის 25 მილიონი და ამის შემდეგ ნახოთ რაში იხარჯება. შეიძლება დავაკლოთ ის თანხა, შეიძლება დავამატოთ, ამაზე შეიძლება მშელობა. მე ეს მომწონს. მე მიმაჩნია, რომ კი, განსაკუთრებული როლი აქვს, კი, უნდა ვაფინანსებდეთ, მაგრამ ძალიან ზედმიწევნითი კონტროლის და გამჭვირვალობის პირობებში. აი ტყეების გადაცემას თუ ეთანხმებით. ტყეების ესე გადაცემას არ ვეთანხმები. არ ვეთანხმები. არ ვეთანხმები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, არავის იქ შესაბამისი ცოდნა არა, გამოცდილება არა, უნარები არა და ესე გადაცემა. მაშინ ასევე გადაურიგოთ. ზოგადად კონკორდატი უნდა გავაოქმოთ თუ არა? შეიძლება აძლევს რაღაც გადასახადებისგან გათავისუფლებას. აი ეს არ მომწონს, გადასახადებისგან გადასახადება და არის ბევრი ამბავი, რომ იქ ზოგს სიგარეტი შემოქონდა საპატრიარქოს ფრთის ქვეშ და ზოგს რაღაცა ნავთობის ბიზნესი ქონდა და ზოგ რაღაც საბურავები და ასე შემდეგ. ასეთი შეღავათების და საერთოდ რაღაც ბიზნეს შეღავათების მომხრე ნამდვილად არა ვარ საპატრიარქოსთვის, იმიტომ რომ საპატრიარქო არის ძალიან კონკრეტული ინსტიტუცია, რაღაცა სულიერებაზე იმას დაფუძნებული და აქ არის ინსტიტუცია, რომელსაც უზარმაზარი ქონება აქვს ინამდვილეში. ხო და ამიტომ დამატებითი ქონების მიცემა ჩემთვის გაუგებარია და არა ვარ ამის მომხრე და მე ვარ შემოწმების, გამჭვირვალობის და აი ზედმიწევნით ყველაფრის გაკონ, იმიტომ რომ აი ეს მაგალითად რაც გავიგე, ის ხო ჩემთვის თავზარდამცემი. საპატრიარქოს ერთლარად ეკლესიის აშენებლად მიწა რო გადასცეს და კორპუსებს რო აშენებენ. ნუ ეს აი მაგამდე მივიდა უბრალოდ და ამდენად თვითონ საპატრიარქოს ინტერესებშია. ვიცი რომ არსებობს კიდევ მოსაზრება ევროპაში როგორიც არის, რომ საგადასახადო იმაში 1% გაქვს არჩევანი, რომ ჩაწერო თუ გინდა წავიდეს, თუ აქ წავიდეს, არასამთავრობო დააფინანსო, მუსლიმთა თემი დააფინანსო, არ ვიცი ებრაული თემი, ანუ მუსლიმებს ვაფინანსებინებ საპატრიარქოს თუ და
არა არა მე მაგაში ვერ ეთანხმები იმიტომ რომ ეს არის კიდე ერთხელ გეუბნებით ჩვენი იდენტობის შემადგენელი ნაწილი რა ეს ჩვენ არა ვიცი ცოტა ისეთი ეფემერული რაღაც გქონა იდენტობა ნებისმიერ რაღაცა შეიძლება იდენტობის შემადგენელი ნაწილია და გაძარცვა ხალხი გადასახადები არა არა ხალხის ძარცვა აბსოლუტურად სხვა არის რა იდენტობა არის ძალიან კონკრეტული რაღაცა მე და თქვენ რო ვართ ქართველები ჩემი იდენტობა ხო ჩემი იდენტობა თქვენი სხვა არის ანუ შეიძლება საერთოდ სხვა რაღაცაზე ვფიქრობ ინდივიდუალური იდენტობის გაღმა მიღმა ხო არის კოლექტიური იდენტობა თქვენ ხო ქართველი ხართ არა მე ვთვლი რომ არ რაღაც სოფლის მოქალაქე. ხო, ნუ ეგ თქვენი უფლებაა, მაგრამ ნუ ქართველი ხართ, ქართულად აზროვნებთ, ქართულად გიყოლათ. ქართველი ვარ, ლაპარაკობ ქართულად, მოქალაქე ვარ საქართველოსი, კი ბატონო, მაგრამ მე ვთვლი საერთოდ როგორ თქვა, არო ჯამის გამო არ უნდა ვიბეგრებოდე. მაგრამ კაი, შევაშო. ანუ როგორც ვაჟაფშაველა იყოდა, ყველაზე დიდი კოსმოპოლიტები არიან პატრიოტები და მე მაგის მჯერა და მაგის მწამს და ნუ რა ვქნა, ამაშიც ვერ შევეთანხმდებით, მე მიმაჩნია რომ განსაკუთრებული როლი ქონდეს, მაგრამ მაგრამ არ ვიცი, აი კონტროლი რო იყოს, მაშინ ის უკეთურებებიც არ იქნებოდა ეკლესიაში, რასაც ჩვენ უყურებთ და რაც უბრალოდ გამანადგურებელია. ხშირ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ის ეპისკოპოსები, რომლებიც ასპარეზზე ჩანან, ღმერთი წამ თუ არა, ეს კითხვა მაქვს საერთოდ. პირველ რიგში ეს კითხვა მომდის. აქვე საპატრიარქოს თემიდან რომ გადავიდეთ, აი მამათმავლები ახსენეთ და ანუ სექსუალური უმცირესობები. აქ დიდი ამბავი ყვატენხილი იმაზე რომ მამკა ხაზარაძე თქვა რომ რაღაც არავარ მომხრე ქორწინებისო თუ აი თქვენი პოზიცია როგორია მამათმავლები და მე რა ზურაჯაფაიძე თქვა რომ არათ ქორწინების მომხრევა შურა დაყვანის უფლებაც მოგვა მამათმავლები იმიტომ თქვი რომ ეს არის ისტორიული ტერმინი ხო წყარო მაგაზე არ არის პოლიტიკორექტული არავარ ანუ რაღაცნაირად ცუდად თითების ლოკვასთან იმასთან ერთად რომ მოკლედ მამათმავლობის ცოდო შემოვიდაო ა ნების ერთი რაც მძულს ბავშვობიდან ეს არის ჩაგვრა ვინმეს. აჰა. არათუ მე არ ჩაგრავდი, არამედ რო შევესწრებოდი ხოლმე ეს იყო ჩემს შემზარავი, ანუ აბიჟნიკობა, როგორც ჩვენთან ჩემ ბავშვობაში ეძახდნენ, ხა არ ვიცი, ხა ბულინგი ქვია, ხო? აი ეს აბიჟნიკობა მე ზიზღებოდა და არ აქვს ნიშნულობა რა ფორმით ჩაგრავ. ძლიერ ის სულს ჩაგრავ. ხო, ძლიერ ის სულს ჩაგრავს და რა რის გამო ჩაგრავ, ამას არ აქვს არანაირ ნიშნულობა. იმას საყურე უკეთია, დიდით მაქვს, ცუდი ტანსაცმელიაცვია თუ არ ვიცი, კარგი მოსწავლეა და ამის გამო ჩაგრავ თუ არ აქვს ნიშნულობა, ჩაგვრა არის მიუღებელი. ნებისმიერი ფორმით. და მიმაჩნია არავინ არავის არ უნდა ჩაგრავდეს რაღაც განსხვავებულობის გამო. ხო, ამაზე თანხდებით. ეს არის ჩემი აზრით პრობლემა. ოკეი. და ერთქესიანთა ქორწინებაზე რო ლაპარაკობენ, ამის კატეგორიული წინააღმდეგი ვარ მე. მაგრამ ეს არ არის აქტუალური საკითხი ჩემთვის, ჩემი აზრით. იმ ადამიანების სხვა აქტუალური საკითხი. არ ამგონია, სადმე დგას, ვინმე ითხოვს რომ გინდათ ვარ დაგვა ქორწინება. თუნდაც ერთი ადამიანი რო იყოს, რაც არის აქტუალური საკითხი, წარმოიდგინეთ, რატო არ უნდა ქონდეთ უფლება? ანუ რატო ვაკეთებ დისკრიმინაციას ამ შემთხვევაში? არ ვიცი, ჩემთვის ეს არის ძალიან მიუღებელი ამბავი და ხა გინდა ესეთქვით, გინდა ესეთქვით, აი რაღაცა ისტორიული ტრადიციული ქვეყანა და აქ არის მიუღებელი. ეხა ეკლესიურადაც მიუღებელი არის, ხო? ჯვარს ვერ დაიწერდა, ეხა სხვა რა ვიყი, ვიღაცა ვიღაცას და რაღაც კონტრაქტს აფორმებს, რა ამის გამო ამბავი ატახს, მაგრამ კიდე ერთხელ ამბობ. ეს ამ თემის დემონიზაციისთვის გამოიყენება. რო თითქოს ვიღაცა აპირებს და ვიღაცა მე არ მინახავს. არ ვიცი, მე არ მინახავს ხალხი რო აქციას მართავდეს, რო გინდა თუ არა, ეხა ჩვენ ხელი გვინდა მოვაწეროთ. შვილა დაყვანაზე ასფიქრო. ხო, არ მომწონს ეს, არ მომწონს ეს, არ ვეთანხმები. ოკეი, კაი, ამოწუეთ საკითხი და დავიდეთ სხვა საკითხებზე და პრინციპში უკვე მე მგონი უნდა წავიდეთ დამთავრების თქვენს გეჩქარებას. კი ბატონო. ხო, ანუ რამდენი კითხვა დამრჩა ახლა? ერთი მაგალითად ის რომ აი გირჩი ამბობს რაღაცას რომ არ ავიღებთ ხელფას ბიუჯეტიდან. ხო. ანუ პარტიების დაფინანსება ზოგადად ნემხრობით, ანუ ექსაკტით სახელმწიფოს მიერ, ანუ ხო? ხო. ვემხრობი, იმიტომ რომ და არ ვეთანხმებ გირს მას საკითხში, რომ ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებას არ ავიღებთ. სახელმწიფო დაფინანსება ხო განისაზღვრება მიღებული ხმების რაოდენობის მიხედვით. ეხლა ეგრეა. ხო, ეხლა ეგრე არის. აი ეს წესია ძალიან სწორი. მთლად შეიძლება ზუსტი კორელაცია არ არის, მაგრამ რაღაც ანუ თქვენ ამომრჩეველი, ან მე ამომრჩეველი რამდენადაც დამიჭერს მხარს, იმდენ დაფინანსა, იმდენ წილ დაფინანსებას მივიღებ, ხო? ესე იგი, ის ხალხი მაფინანსებს, ხო? ეს გადასახადები და ბიუჯეტი იმისგან ხო არ ივსება რა, ქვია ბიძინა ივანიშვილი ხო არ რიცხავს ხო, არა? ეს არის ხალხის ფული, ხო? ჩვენ საერთოდ ინიციატივა ქონდა, რომ ბიუჯეტს დავარქვათ ხალხის ფული, რომ ჩინოვნიკების და ხალხის ტვინში დაილეკოს ეს, რომ ეს არის ხალხის ფული, იმიტომ რომ ისე წაუტყაპუნებენ ხოლმე ამ ბიუჯეტს და თან ისე გაყვედრიან ჩინოვნიკები, რომ აუ ჩვენ ეხა იქ რაღაცას ვიყიდით, რაღაცა ისე გაყვედრიან, გეგონება თავის ფულით აკეთებდნენ. ამდენად აქ მე ვემხრობი სახელმწიფო დაფინანსების წესი, იმიტომ რომ ეს არის შენი ელექტორალური მხარდაჭერის მხარდაჭერით განპირობებული
მოდი ახლა ცოტა ბლიც ინტერვიუს ისე და სწრაფად მოვხვდით ან მინიმალურ ხელფასზე ემხრობით თუ არა? მინიმალურ ხელფასზე დაწესებას აი ცოტა გაუგებარი არის ეგ ჩემთვის რა. ანუ რაღაც 500 ლარიანს რო ამბობდა ისა და ალასანიას პარტია რო რა 500 ლარი მინიმალური ხელფასი. ხო, ცოტა გაუგებარი არის ჩემთვის ეგ. კაი, გავიარეთ ეს საკითხი. ჯანდაცვას და განათლებას. ასეთი რაღაცები კი არა, ცოცხლებს ან აკავებს ეკონომიკას ან ადამიანს, გაღარიბებას იწვევს რა. კიდე ერთხელ. კი, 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 მეც არის უნდა იყოს ის რო მე გადადის ეგრევე ჭრილოვან რაღაცეებში ეს ურთიერთობები. პირიქ ჩვენი მიზანი სხვა უნდა იყოს რო თუ ხუთი მდიდარია დაუბეგროთ მაქსიმალურად რო ხებზე გადავანაწილო. მოდი ხუთი მდიდარი არ იყოს ესო ხერი და 55 მდიდარი იყოს და ისეთი რაღაცები გავაკეთოთ ეკონომიკის მასტიმულირებელი, გასახადების დაწევა იქნება თუ რაღაც შესაძლებლობების სწორად გამოყენება, რომ ბევრი მდიდარი გაჩნდეს. შემი ოცნება არის რომ საქართველო იყოს მდიდარი. შესაბამისად ნიშნავს რომ ხალხი იყოს ბევრი, ადამიანი იყოს მდიდარი. ზოგადად ხალხის მდგომარეობა გაიზარდა. იგივე ლოგიკით ენხრობით თუ არა თქვათ შრომის დერეგულაციას, აი ეხლა ღებულობენ რაღაც ახალ მავნებლურ კანონებს, რომ დამსაქმებელს არ უნდა ქონდეს უფლება რომ ამუშაოს რაღაც საათზე მეტი. იქნება მე მინდა რომ დავრჩე და ვიმუშაო მეტი და მეტი ხელფასი მივიღო ამის გამო. იქნება არ მინდა სახლში წასულა. რატო არ მოგყვება სამი? აი მანდაც ჩვენი ხო აი რატო? რატო? აზრები სად იყოფა რომ მიზნებიდან ისე ვამბობ, რომ ჩემთვის თავი არის მიზნები. რას ემსახურება ესა თუ ის გადაწყვეტილება? აი რას ემსახურება ეს შრომის კოდექსი, რომ ადამიანებს მონებივით არ ექცეოდნენ, ხო? კი ბატონო. მე თუ მინდა რომ ვიმუშაო, მაშინ რანაირად ვარ მონა? მონობა ხო არის არანებაყოფლობითი? რაღაც დაძალება, ხო? ეგ არ მითქოს. რასაც ის როგორ არის? იმის არ იყოს, რა ქვია, ქუჩაში მოსაქმებულზე რო კანონია, რომელიც აბსურდია თავისთავად, თუ არ წაასრე რო ასაქმებინებს თავის ძახს რო ვერ იმას იზამ და ანუ კანონია რო კითხონ, კანონი გაქვს მაგ. ანუ ვიღაცის დასანახად კი არ უნდა კონდეს კანონი. რეალურად ჩვენი ცხოვრების მომწესრიგებლად უნდა იყოს რეგულაცია. ამიტომ ვამბობ, რომ მე გონიერი და გონივრული რეგულაციების მომხრე ვარ. რეგულაციები არ გვინდა, არ ვამბობ, მაგრამ უნდა ცხოვრებას აწესრიგებდეს და როდესაც რაღაცა ტყუილ ვიღაცის დასანახად для галочки, როგორც რუსები თქვენ, ისეთ რეგულაციას და გაწყვეტილებას კანონს იღებ, რომელიც არ იმუშავებს აპრიორიც. აი თავიდან აი მაგალითად გირჩის გოგა მეუბნება, რომ იმუშავე დილიდან საღამომდე, არ ვიცი, გეძინოს დღეში 3 საათი. უფლება უნდა კონდეს თუ არა, მქონდეს თუ არა, რომ ავირჩიო ეგეთი სამუშაო. კი ბატონო, უნდა კონდეს, ამიტომ მე ვარ მაგალითად ზომიერი რაღაცის მომხრე ვარ. ძალიან მემარცხენე მიდგომის მომხრე აქ არა ვარ. მე ვარ და ოღონ ძალიან მემარჯვენეს მომხრეც არა. აი სადღა ჩუაში გონივრული ზომიერი რეგულაციის მომხრე ვარ რა. ოკეი, კაი. ჩუაში ისედაც და მაგის გამო ყველა ბლანტროს. შემდეგ კიდე რამდენი კითხვა დამჩეს საფათ გავივლით და ანუ ადგილობრივ თვითმართველობაზე რას ფიქრობ? მაქსიმალური ერთ-ერთი პრობლემა ამ ქვეყნის არის ის, რომ თვითმართველობის არ აქვს უფლებამოსილება. ჩემი აზრით მაქსიმალური უფლებამოსილება უნდა კონდეთ. ქონებისგან კარგვის, ბიუჯეტისგან კარგვის. გადასახადებს რო იხდის თქოს ადამიანს სამტრედიაში. ეს გადასახადები ცენტრში უნდა მიდიოდეს და მე ფინანსებოდეს იქ სამტრედიაში რაღაცები თუ იქ უნდა რჩებოდეს. აი აქ ისეთი უნდა იყოს, მანდაც ზომიერი ამბავი იყოს. მაგალითად ფოცთლიანად ართმევენ ფულს და ცენტრალურ ბიუჯეტში რიცხავენ, მე ხურდებს აძლევენ უკან. იმ ხურდებს ნახევარს მე ჩინოვნიკები იპარავენ და ფოთი არის იმით გადათხრილი, გაუბედურებული. არა და რამხელა შემოსავალი აქვს, ხო, ფოც თავისთავად. ზომიერების მომხრევა, რომ ზომიერად უნდა ნაწილდებოდეს რაღაც. იმიტომ რომ თუ მარტო აკრეფილი გადასახადები ადგილზე დარჩეს მიდგომა გვექნება თაში ხა საერთოდ არ ვიცი მე რა ულუნკმაპუროდ დარჩება ადამიანები ხო ხა ბარისახოში რა გადასახადები უნდა აკრიფო ან რა ბიზნესია ან იმაში რა ქვია წალკაში რაღაც ისე რომ მეტნაკლებად ადამიანური უნდა იყოს ეს გათანაბრებითი ტრანსფერები და მაგის მომხრე ვარ მაგრამ იმის მომხრე ვარ რომ მაქსიმალური უფლებამოსილება გადაეცეს თვითმართველობას. ეს არის ბოდვა და საბჭოთა ინერცია, რომ ყველაფერ გააწყვეტილებას იღებენ თბილისში და იმის ვირ ხულოში რაღაცა გააკეთო, უნდა ჩამოხვიდე თბილისში რაღაცა ნებართვა აიღო და რატო? ხუ მიეცინ ხულოს თვითმართველობას უფლება, იმიტომ რომ ისინი, რა ვიცი, მე ესეთი აზრებია, რომ ეგენი რომ მიუშვათ კორუფციაში ჩაიძირებიან და აი თავიდან ჩაიძირონ, მაგრამ შემდეგ თვითმართველობას ისწავლის ხალხი. ეს იგივეა, რომ აი საბჭოთა კავშირი იყო ზუსტად ეს ჩინოვნიკებმა იციან ხალხს რა უნდა და რა გურაკული დაწესებულება რო იყო გოსპლანი ეს სრული კრეტინობა ხო რო წვეთდა რა ცენტრალური დაგეგმარება ხო ცენტრალური დაგეგმარება მე რამდენი ასანთი მჭირდებოდა ან წინ და უნდა მეყი და ის მიწვე რაიც ეხა მოსკოვში მე რა მჭირდება და რა არ ჭირდება იგივე არის რომ დღესაც აი წე ვერვეშვებით ამ იმას რა ქვია ცენტრში გვინდა იმიტომ რომ აიქ რაიციან კაცო ეხა გორში როგორ უნდა გააკეთო რატო არიციან რითი არის შენზე ნაკლებები თვითმართობა უნდა მიუშვათ მაქსიმალურად ამის მომხრე ვარ დეცენტრალიზაცია სამი საკითხი დაგვჭირდა ამ უწურავთ ყველა ერთი
სოფლის მეურნეობა სუბსიდირებას უნდა ვახდენ თუ არა ყურძნით აი დღეს ხო რაღაც სიუჟეტები რომ მეტი ფული ჩავასხათ იმ სუბსიდირებაში ანუ ხო არა ეს არ მომწონს ეს არ მომწონს მე მიმაჩნია რომ ყურძენი და ვინო და ვაზი იმხელა შესაძლებლობაა ჩვენი რომ ის გლეხი კი არ უნდა იხვეწებოდეს რომ არის გადაჩემგან ქარხნებმა იყიდეს რომ იმხელა შესაძლებლობაა აი ზუსტად აი სულ თავიდან ლაპარაკობდი შესაძლებლობებზე უშველებელი შესაძლებლობა საერთოდ საქართველოს მთავარი ბრენდი უნდა იყოს ღვინის სამშობლო და ღვინის აკვანი როა ეს აი საქართველოს ხსენებაზე ეს უნდა ახსენდებოდეს ანუ არ უნდა ვასუბსიდირებდეთ სუბსიდირებდეთ კი არა სწორნაბიჯებს თუ გადავდგავთ არანაირი სუბსიდირება არ დაჭირდება იმდენად მდიდრები გახდებიან მე ვენახეები და მე ვინ ერთი კითხვა მაქვს აქვე რომ ამბობენ რომ სოფლის მეურნეობა უფრო წარმატებული იქნება სოფლიდან წამოვა მეტი ანუ ურბანიზაცია მოხდება ხალხი წამოვა ქალაქებში და სოფლში გამსხვილდება ნაკვეთები იცი როგორ არის მე მექანიკური ჩარევების მომხრე არავა არა თავისთავად წარმოიქმნება და სოფლში კი არა ვამაგრებთ აი რაც ქართულოცნებას გქონდა ფაში დავამაგრო სოფლში დავამაგრო ურბანიზაცია არის თავისთავადი საკაცობრიო მოვლენა რომელიც არის შეუქცევადი ტენდენცია მე-19 საუკუნიდან რო დაიწყო და დაიწყო ურბანიზაცია დღემდე არ გაჩერებულა და უკვე ნახევარი სოფლის მოსახლეობს ეს არის შეუქცევადი ერთ-ერთი მე რაც არ მომწონს ნუ ეხა ეგ აღარ მოხდება მაგრამ საბჭოთა დროს რო იყო ხელოვნური ჩარევები მაგალითად შექმნეს ხელოვნური ქალაქი ქარხანაზე მიმული რუსთავი ქარხანა გაჩერდა ფუნქცია დაკარგა ქალაქმა და რუსთავი ჩემი ადრე დღეს ეძებს თავისთავში ახალ ფუნქციას ისე როგორც თბილისი იმისთვის რომ გაიხადათ მილიონიანი ქალაქი უფრო მეტი დაფინანსება რომ კრემლიდან წამოსულიყო ამიტომ ხელოვნურად ასახლებდნენ ხალხს ეს არ მომწონს თუმცა თავისთავადი შეუქცევადი პროცესების მიმდინარეობს და ამას არანაირი შეფერხება არ ჭირდება ჯანდაცვაში რა ვქნათ? ანუ ჯანდაცვაში ცოტა კატასტროფული სიტუაცია ახლა, იმიტომ რომ ტიკარაძე აპირებს რომ რაღაც გაასამაგოს ჯარიმები და ანუ ჯერ მიუშვეს ეს კერძო კლინიკები ახლა აპირებენ რომ ამ ჩახსნან ამ იმიდან ცენტრალური დაფინანსებით ქართულოცნების ხელში პირველად კი თითქოს ყველანი ბედნიერები ვიყავით, მაგრამ საერთო ჯამში მივიღეთ ძალიან უხარისხო ჯანდაცვა. ძალიან ძვირი და ძალიან უხარისხო ჯანდაცვა და ვინმეს ღმერთთან დაგვიფაროს, მაგრამ ყველამ ვიცით, ხო, თუ ვინმეს რამე სერიოზული ჭირს, აუცილებლად მიდის საზღვარგარეთ, ხო? აქ იმიტომ რომ აქ არის უხარისხო მომსახურება, ხო? ჩვენ ახლა ჩვენ ორგანიზაცია. და Facebook-ზე იდება, რომ დავეხმაროთ ამას, რომ წავიდეს საზღვარგარეთ. წავიდეს და ხო, რატო, ხო? იმიტომ რომ უცხოეთში ხარისხიანი ჯანდაცვა, ჩვენთან უხარისხოა ლოგიკურად, ხო? შესაბამისად აი ეს მივიღეთ რომ უზარმაზარ ფულს ვაქცევთ ჯანდაცვაში რომელიც შედეგადაც მივიღეთ უხარისხო ჯანდაცვა. ეხა კორონავირუსმა რაღაცები შეცვალა სამედიცინო სფეროსად, მაგრამ ეს ხო სპეციფიური რაღაცა ეს მთელ ჯანდაცვის სისტემაზე ხო არა ისეღება რაღაც ოპერატიულ რეჟიმში კარგად გაართვეს ჩვენმა სამედიცინო მუშაკებმა თავი. ეს არის და ეს მაგაში ჯანდაცვა მე არ დაგეთახოვეთ ბოლომდე რომ რაღაც კარგი გააკეთეს, იმიტომ რომ ეკონომიკა ჩამოიქცა, მაგრამ ხო ნუ ჯანდაცვის კომპონენტზე რა ხან ლაპარაკობთ ეს თქვა და უბრალოდ მე მიმაჩნია ჩვენ რაც რო პირველადი ჯანდაცვის სისტემაა შესაქმნელი და პირველადი ჯანდაცვის სისტემა თუ იქნება ეფექტური ჩვენთან არის ბოლოს როცა გაიგებ რაღაცა როგჭირს უკვე ძალიან ძიმეთა საქმე და უნდა თავიდანვე პულსზე ხელი გედოს და პულსზე ხელი უდებს ოჯახის ექიმს და პირველად სისტემას. ნუ მაიხა ეგ ძელი თემაა. კაი და განათლება. ო განათლებაში რა ყველაზე მნიშვნელოვანია? განათლებაში უნდა იხარჯებოდეს უზარმაზარი ფული. უზარმაზარი ფული, ანუ ცენტრალურად უნდა ვაფინანსებდეთ ისე ბიუჯეტი და განათლება. რაღაც ხო, რაღაც ვასხამ თავდაფურზე შედეგი არის ნულოვანი, პიკ თქვენ მოვდივართ. ხო, იმიტომ რომ განათლება მან პოლიტიკური ამბავია. მან პოლიტიკური ამბავია, იმიტომ რომ ჯანდაცვა განათლებაში ფულს ვასხავთ არასწორად. აი, სწორედ როგორ არის ჩასმა? მე საერთოდ გონი არ მიხავს ხალხს ორიენტირებული რომ უნდა იყოს. დღეს განათლების სისტემისგან ხელისუფლებას და სახელმწიფოს, აი ამ სახელმწიფოს და ამ ხელისუფლებას ჭირდება მარტო ხმების საარჩევნოდ. მეტი არაფერი არ ჭირდება. და განათლების ხარისხზე რო იყოს ორიენტირებული, ანუ კარგ მასწავლებლებზე რო იყოს ორიენტირებული, აბსოლუტურად სხვა შედეგი გვექნება, იმიტომ რომ ეხლა ინფრასტრუქტურა გვაქვს, დაფინანსება გვაქვს, შედეგი გვაქვს კატასტროფული, ხო, ყველანაირი კლევა აჩვენებს, რომ წაკითხულიდან შინაარსი ვერ გამოგვდ ბავშვებს. იმიტომ რომ აქ არის პოლიტიკური მომენტი. იმიტომ რომ სახელმწიფოს არაინტერესებს, სახელმწიფოსთვის თავარია რომ ის მასწავლებლები იყვნენ კაი კოორდინატორები და კარგი აგიტატორები. კარგი მასწავლებლები კი არა. აი ესენი არიან, აი მე Facebook-ზე შემომივარდებიან და ლანძღავენ და მწყევლიან ხოლმე. სურამის სკოლა რაღაც ერთმა და საერთოდ სვირის მეორე საჯარო სკოლა თვითონ სკოლის პეიჯიდან ლანძღავდა ვიღას ტიპი წარმოიდგინე სკოლის პეიჯიდან ამით და იმ წახალისებულები არიან ესენი ანუ აქ არის პოლიტიკური კომპონენტი ჩემი აზრით ეს სკოლები სახელმწიფო სრულად მიწვევა იქნებ ჯობია რომ კერძო რო იყოს უკეთესი იყოს თუ არა არ ფიქრობთ ამას კერძო სკოლები ხარისხით რო ჯობია საჯარო სკოლებს ეს არის ფაქტი
მაგრამ ყველგან არის დგ პროგრამა სწავლება. პროგრამა ერთს და იგივე ყველგან. ხო, არ ვიცი, საჯარო სკოლების არსებობას არსებობა უნდა იყოს, მაგრამ ხარისხი უნდა გაიზარდოს. როგორ გაიზარდოს? გაიზდება იმ შემთხვევაში, თუ პოლიტიკური კომპონენტი მოშორდება, სკოლაში მართლა იქნება მასშტაბებელი იმის რა ქვია. დავიღალე მეც რა. იგი უკვე უკვე მშობლების მშობლების ჩართულობა მაქსიმალური, მშობლები იქნებიან სასწავლო პროცესში ჩართული, როგორც კერძო სკოლებშია, ხო? ამიტომ ყველაზე დაინტერესებული არის მშობელი, რომ კარგი ხარისხი მიიღოს განათლების მისმა შვილმა. მოკლედ ესეც გრძელი თემა, ამაზეც გვაქხედო, მაგრამ ახლა ჩვენ რაღაცებში ვერ დავიწყოთ. უფრო ვახუმეგრელი შვილი აკეთებსთან გადაცემს. და ჩვენგან ივეტა იყო მოსული, ან უნდა მოვიდეს რამდენად ვიცი, ვინც არის ჩვენი განათლების მიმართულების ხელმძღვანელი და იმას შეიძლება დაძლევთ ელპარ. კი, ან ბოლოსკე უკვე ამთავრებ ხარ აი ლოკდაუნზე ისე წარმოვიდე მეორე ტალღა დაიღო. თქვენ რო იყოთ თავრობაში იმ დროს, აგირჩიეთ ხართ თავრობაში, ან ისევ იგივეს გამოდასაც ქართული ოცნება გაგვიკეთა, რომ სახში დაგვსხა და ვღატაკდებოდით და ასე შემდეგ, თუ აი თქვენ მიდგომა რა იქნებოდა? ისე პირველ ეტაპზე მე მოხრე ვიყავი ამ აგზალობის, მაგრამ მე აღარ ვიყავი, იმიტომ აი მე რა აგზალობიც იყო, ის იყო უბრალოდ მავნებლური და ბოროტი, აი მაგალითად ხა ტურიზმის სექტორს ექნება ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ ძალიან უვიცი რეგულაციები დაუწესეს, ისე წარმოდგენა არ აქვს, ისე კლავენ ამ ტურისტულ სექტორს და თან ჩემთვის ყველაზე აღმაშფოთებელი არის ის, რომ თუ მე რაღაც აკრძალვას მიწესებ, პირველ რიგში შენ ხელისუფლება უნდა მაჩვენო ამ აკრძალვის მაგალითი. შენ რო წინდა უსკუპტი მძღოლს ტიკარაძე რო ხარ და მე მიგძალავ რო შენი ოჯახის წევრი და ცოლი არ ჩაიშოვო და საისო და ბავშვები წინო, აი ეს მაცოფებს. ეს უკვე აკრძალვა არა, ეს არის ბოროტება, მავნებლობა და უბრალოდ ორმაგი სტანდარტები მაინც არ მოიცარო. ორმაგი სტანდარტები და ხო, ამიტომაც ხო, ამდენად პირველ ეტაპზე ჩემი აზრით სწორი იყო, იმიტომ რომ პანიკა ქონდათ და საერთო ჯამში გამოჩნდა რომ სწორადაც მოიხსნენ ახლა თქვენ და ჩვენ მე შეიძლება ვერ დავემთ და დაავადების გავრცელების ხრივ და ის არის აგერ სომხეთში როგორი ამბავი ხდება, ხო რუსეთში როგორი ამბავი ხდება, ამიტომ პირველ ეტაპზე სწორი იყო. მე როგორ უნდა მოიცნენ? არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში არ უნდა ეკონომიკაც შეიძლება ისეს ბევრი მაგალითია, ხო, რომ ეკონომიკაც არ მოკვდეს და ხალხის დაცული იყოს, რა შეიძლება ამ შუალედის დაცვა. აი ბოლო კითხვა. ბოლო კითხვა. ანუ გადაცემის დასაწყისში თქვით, რომ გირჩის რაღაც პოლიტიკებია, თუ ხედვები არის ამაზრზენი პირდაპირ, აი რომელი იყო ამაზრზენი თქვენ, რომელი არის ამაზრზენი? ხო, აღმოშფოთებელი. მე მახსოვს ამაზრზენი. აღმოშფოთებელი ვთქვი, შეგვიძლია მე ნახოთ. რომელი იყო იგი? აი ეს ერთკესიან ქორწინებასთან დაკავშირებით მაგალითად კიდე ვიყო, რომ აი ერთი რაზეც მაგარი აღშფოთდი ერთხელ იყო ის, რომ ძაღლი შენია და რასაც გინდა იმას დამართებ და შენი საკუთრება როგორც გინდა ისე მოექცევი. ეს არის ჩემთვის აღმაშფოთებელი, იმიტომ რომ ახლა რაღაცა ესე როგორც ნიუც არ შეიძლება და ამ ეს მოყვა იმას, რომ თითქოს წამება გამართლებული იყო, მე რა ძაღლია და გინდა აწამებდა, გინდა კარგად მოექცევი. ეს რაღაცები ჩემთვის ცოტა ისეთი არის. მაგაზე გამახსენა დღეს იყო სიუჟეტი, რომ ერთმა მშობლებმა გაყიდეს მშობლის უფლება საკუთარ შვილზე, მიყიდეს სხვა ადამიანს და ანუ პოლიცია დაადგათოს და დაიჭირეს. ანუ ჩვენ მომხრობით თუ ნეკოზნება და ეგეც აღმაშფოთებელი. ანუ რატო არის აღმაშფოთებელი თუ შეგეძლო? ახლა ნიუც არ შეიძლება ბავშვს როგორც არა, ჩვენ მშობლის უფლებას ყედით და რა თვითონ ვარ. ხო, ხო, აი მან დააღმაშფოთებელია, ახლა ძალიან დაღლილი ვარ იმისთვის, რომ მეორე ვიკამათოთ, მაგრამ აი ეგ არის ერთ-ერთი გამახსენება. მაგაზე სხვა დროს ვიკამათოთ, მაგრამ ეს მეთქვი პირიქით ბავშვთვის სარგებელი მოგვა მაგით, მაგრამ კაი, მოკლედ დრო შევაჯამო ახლა. პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს, მანდ ახლა ესე იგი პასუხობდა კითხვებს, მე მგონი ამომწურავად უპასუხა ყველაფერს. Ну, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრ საკითხებს ვილაპარაკეთ, ხა ყველაფერზე შეიძლება ცალსაკი გადაცემები გაკეთება, მაგრამ დროში ვარ, რა თქმა უნდა, შეზღუდულები. ერთადერთი რა მინდა ვთქვა, რომ აი ზოგჯერ ამბობენ ხოლმე თქვენზე, რომ არის პოპულისტიო. ხო, ანუ მე მგონი, რომ ეს სიტყვა ბევრ ადამიანს არასწორეთ ესმის, იმიტომ რომ პოპულიზმი ჩემი აზრით ის კი არა, რომ იმას ამბობ, რასაც ხმები მოაქვს ზოგადად, არამედ ისეთ რამეს ამბობ, რაც არის მავნებლობა, ანუ ადამიანებს აღატაკებს ან რაღაც ვიღაცისთვის ზიანი მოაქვს იგივე აღოს ადამიანებს. ისიც არ გწამს იმას, რომ ლაპარაკობ, ჩემთვის ეგ არის პოპულიზმი, ხო? და იცი რა, პოპულისტის გარდა და ძღვირას მეძახიან აგერ უგულავაც გამოვიდა და სულ მაინტერესებს და ყაყანდიაშვილის ტროლები რომ იწერენ, რომ დიდი ძღვირი გაქვს, დიდი ძღვირი გაქვს და ამის იქით ვერ წავიდნენ, ეს ხალხზე მოქმედებდა თუ არა და აგერ უგულავა გამოვიდა და თავისი ძღვირის დიდი იმის ხო, დიდი ძღვირა და პოპულისტი. ამის მეც რო ვერაფერს ვერ მიგონებენ რა დამა არა უშავს და თან არასწორად ესმით ეს პოპულიზმი რა. ანუ მე ვთქვი რომ
კარგი რაღაცების თქმათ, მაგალითად იგივე პრივატიზაცია გადასახადების შემცირება და ამის შემდეგ რაც ადამიანებს გაამდებს პოპულიზმი არ არის. მიხვდეთ თუმცა ეს ხმებს მოგიტანს თუ არ მოგიტანს, ანუ მე პრინციპების კაცია ვარ. ისა მე არ ვლაპარაკობ იმას, შეიძლება ბევრი სახმით არასო რაღაცებს ვლაპარაკობ, ეს ნორმალური არის, რა ვიღაცა ასე აგიქოს, ვიღაცა ისე. მე არასოდეს არ ვლაპარაკობ იმაზე, რისიც არ მწამ შინაგანად რა. შეიძლება მიუღებელ რაღაცეები მწამს, ვიღაცისთვის მიუღებელი, ხო, ახლა ბევრი ამეშ ხო ვერ დავემთხვით, მაგრამ მარტო იმას ვლაპარაკობ, რისიც მწამს და რისიც მჯერა და ეს პოპულიზმი არ არის, მაგრამ ნუ ჯანდაბას ვისაც უნდა რომ ეხა პოპულისტი მეძახოს, მეძახოს. დიცხვი რა ობიექტურად ვარ, გასაგები არის. უბრალოდ რამდენად ნორმალურია ეხა ადამიანს რომ უთითებ იმაზე. არა, ზოგადად გარეგნობაზე აქცენტება საშინელება და არასწორია. ის ატომინება. პოპულისტი არა ვარ ნამდვილად, მისი შინა არსობრივი გაგებით, მაგრამ ეხა მეკს თამეს რო არ მეძახიან და რაღაც ათას უბედურებას, იმიტომ რომ არ ვარ და მარტო პოპულისტ მეძახიან, არა უშევ ჯანდაბას რაღაცა იმეძახონ და პოპულისტ მეძახონ, ჰა. კარგი, დიდი მადლობა მოკლედ რომ გიყურებდით. კიდე რაღაცეების კითხვა მინდა, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი არ არის არაფერი. კიდევ ეთერში წასასვლელი და მოკვდები. ხო და ამიტომ აქ დავამთავროთ. მაყურებელს მადლობა, რომ ამდენხანს გაგვიძლო. სტუმარს მადლობა, რომ ამდენხანს პასუხობდა ჩვენ კითხვებს. მომავალში ხედავთ. მომავალში ხედავთ.